მოგესალმებით. Heinrich Böll-ის ფონდის თბილისის ოფისი წარმოგიდგენთ ონლაინ დისკუსიას განახლებადი ენერგიები პანდემიამდე და პანდემიის შემდეგ. Ჩვენი პროექტის ფარგლებში, რომელიც მწვანე საკითხებით დაინტერესებული ახალგაზრდების გაძლიერებას გულისხმობს, სოციოლოგმა მარიამ დევიძემ იკვლიამს ის ენერგეტიკის მიმართულებით საქართველოში არსებული რეალობა და პერსპექტივები და დღეს ამ კვლევის პრეზენტაციით გავხსნით ხვედრას. Ამასთანავე დაემთხვა, რომ კვლავ მოწვავეა საზოგადოების ინტერესი ჰიდროელექტროსადგურებთან მიმართებაში, ნუ ამჯერად ბოლოს გაცემული ნებართვების გამო, ნუ ონის კასკადებს გულისხმობს. შესაბამისად კვლავაც აქტიურად ისმის კითხვები იმის შესახებ, თუ როგორი უნდა იყოს ჩვენი ენერგეტიკის პოლიტიკა, რა ალტერნატივები გვაქვს და გვაქვს თუ არა საერთოდ ეს ალტერნატივები, ამაზეც დიდი დისკუსიები მიდის ხოლმე. რა მიმართულებით უნდა განვითარდეს და გაძლიერდეს ენერგეტიკის სექტორი, რომ ძალიან მრავალმხრივი, ხანდახან ერთმანეთის მიმართ კონფლიქტური ინტერესები მაქსიმალურად დავაბალანსოთ და რა კეთდება, ვთქვათ, ამ ინტერესების დასაბალანსებლად, ეს კიდევ ერთი დიდი საკითხია. ასევე ერთ-ერთი საინტერესო საკითხი დისკუსიისთვის არის პანდემიის მიერ შექმნილი მდგომარეობა, რომელიც სრულიად ახალი ტიპის გამოწვევებს უქმნის სექტორს ყველა ქვეყანაში. ეს არ არის და არ იქნება მხოლოდ საქართველოს პრობლემა, და უკვე ბევრი იწერება იმაზე, თუ როგორ ცდილობენ ენერგეტიკის განვითარების სტრატეგიების განახლებას, ვთქვათ, სხვადასხვა ქვეყნები, პირველ რიგში ენერგიაზე შემცირებული მოთხოვნის და საერთაშორისო ბაზრებზე წვდომაზე შეზღუდვების გამო. Და ვთქვათ, ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც დღეს შევეცდებით, რომ ვისაუბროთ, სწორედ ეს იქნება, რა ტიპის გამოწვევები აქვს საქართველოს ამ პანდემიის შემდეგ. დისკუსიის პირველ ნახევარში, როგორც დავანონსეთ, მზის ენერგეტიკა იქნება ჩვენი მთავარი თემა, რომელიცაც მარიამ დევიძე გახსნის კვლევის პრეზენტაციით, და შემდეგ თორნიკე დარჯანიასთან ერთად ამ თემას გავშლით. თორნიკე არის ჰელიუს ენერჯის დამფუძნებელი, ეს არის ერთ-ერთი კომპანია, რომელიც მზის პანელების მონტაჟს ახორციელებს საქართველოში. ხოლო დისკუსიის მეორე ნახევარი დაეთმობა განახლებადი ენერგიის პოლიტიკის პერსპექტივაზე უფრო ვრცელ საუბარს. ბატონი გიორგი ულაშვილი, ენერგოეფექტურობის ცენტრის ხელმძღვანელი და მანენა ქოჩლაძე, მწვანე ალტერნატივას ხელმძღვანელი, გახლავთ ძირითადი მომხსენებლები ამ მიმართულებით. აქვე გეტყვით მოკლედ, რომ ლაივსტრიმის მეშვეობით, ვინც ახლა გვიყურებთ, თქვენ შეგიძლიათ დასვათ თქვენი კითხვები და მე შევეცდები გავაჟღერო, თქვათ, ეს კითხვები დისკუსიის მიმდინარეობისას. მე მეტ დროს აღარ წავიღებ და პრინციპში ახლა მარიამ დევიძეს, რომელიც სოციოლოგია, ვთხოვ, რომ წარმოგვიდგინოს პრეზენტაცია. რა თქმა უნდა, ესეთი მოკლე დროის განმავლობაში ის სრულად ვერ გაშლის ამ კვლევას, მაგრამ შეგახსენებთ, რომ ვთქვათ, ვისაც ან გეტყვით, ვისაც ჯერ არ გინახავთ, რომ ჩვენს ვებსაიტზე, ბიოლის ფონდის ვებსაიტზე უკვე ეს კვლევა არის ხელმისაწვდომი და ვთქვათ, შეგიძლიათ ჩამოტვირთოთ და დეტალურად გაეცნოთ. ახლა მარიამ გთხოვ, წარმოგვიდგინე პრეზენტაცია. მოგესალმებით და როგორც თაკომ აღნიშნა, ნამდვილად მნიშვნელოვანი კონტექსტი გვაქვს ახლა მზის ენერგეტიკაზე სასაუბროთ, რადგან კიდევ უფრო დადგა დღის წესრიგში ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობის საკითხები. მე ვისაუბრებ ჩემი კვლევის შედეგების მიხედვით, რომლის მიხედვითაც შევისწავლე, თუ რა გამოწვევების წინაშე დგას ეს სექტორი, რა პრობლემები უშლის ხელს მის განვითარებას და რა ღონისძიებების გატარება საჭირო იქნება ეს სახელმწიფოს მხრიდან თუ სხვა მხარეების მხრიდან. და აქვე მადლობა მინდა გადაუხადოთ აკოს და ბიოლის ფონდს ამ დისკუსიისთვის და კვლევის შესაძლებლობისთვის, და ასევე თითოეულ მომხსენებელს, რომლებმაც ასევე წვლილი შეიტანეს ჩემს კვლევაში. ვეცდები, რომ მხოლოდ მნიშვნელოვანი საკითხები გამოვყო, მეთოდოლოგიაზე არ ვისაუბრებ ამ წუთას, თუმცა კვლევის დოკუმენტში შეგიძლიათ თქვენი ხილოთ. დავიწყებ
იმით, რომ საქართველოში მზის ეფექტური გამოსხივება საკმაოდ მაღალია, გვაქვს მზის რადიაციის საშუალო ევროპული მაჩვენებელი, რაც იმას ნიშნავს, რომ გვაქვს, ვთქვათ, ევროპის სამხრეთის ქვეყნებთან შედარებით ნაკლები რადიაცია, თუმცა მაღალი ვიდრე გერმანიისა და სკანდინავიის ქვეყნებს. თუმცა ამის მიუხედავად, ვხედავთ, რომ მზის ენერგეტიკა საქართველოში სამწუხაროდ თითქმის არ არის განვითარებული და სწორედ ამით დავინტერესდი, თუ რა პრობლემები და გამოწვევები უშლის ხელს იმას, რომ დღეს არ გვაქვს მზის ენერგეტიკა ქვეყანაში. პირველი მნიშვნელოვანი პრობლემა ეს იყო ის, რომ ვთქვათ, სისტემური დაგეგმარება არ გვაქვს ამ კუთხით და საქართველოს ენერგეტიკული პოლიტიკის დოკუმენტის მიხედვით ის კი ამბობს, რომ ქვეყნის მიზანია ენერგეტიკული უსაფრთხოების გაუმჯობესება, რაც გულისხმობს საკმარისი რაოდენობის მაღალი ხარისხის სხვადასხვა სახის ენერგიის უწყვეტად და მისაღებ ფასად მიწოდებას მოსახლეობისთვის. თუმცა ამისთვის თითქმის ძალიან ცოტა კეთდება. მაგალითად, საქართველოს დღემდე არ აქვს განახლებადი ენერგიები სამოქმედო გეგმა და დღემდე ხელმძღვანელობენ ასეთი პროგრამა არის განახლებადი ენერგია 2008, რომელშიც 2013 წელს შევიდა ცვლილება. ისევ ამ დოკუმენტით ხელმძღვანელობს მთავრობა და ამ პროგრამაზე სამინისტროს ვებგვერდზეც კი წერია, რომ ეს პროგრამა მოიცავს ჰესების ნუსხას და მისთვის ტექნიკურ პირობებს, ანუ ეს დოკუმენტი არათანაბარ პირობებში აყენებს ქარის, მზის და ჰიდროსადგურებს და ამის ერთ-ერთი ხელისშემჩნეული ფაქტორი ესეც არის. მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანაში არ არის საკმარისი კვლევები განსაკუთრებით ქარისა და მზის ენერგეტიკის მიმართულებით და მხოლოდ ერთადერთი კვლევის საფუძველზე განისაზღვრა ქარისა და მზის ცენტრალურ ქსელთან მიერთების მაქსიმალური დასაშვები სიმძლავრეების რაოდენობა და ამ და სხვათა შორის მისი ანგარიშიც არ არის ხელმისაწვდომი, მე სამწუხაროდ ვერ მოვიძიე, მხოლოდ მოკლე ინფორმაცია მოცემული ელექტროსისტემის ვებგვერდზე და ამ კვლევის მიხედვით 2023 წლისთვის საქართველოს ენერგეტიკული ქსელი მხოლოდ ქარის 350 მეგავატამდე სიმძლავრის სადგურების მიერთება შეძლებს, რაც შეეხება მზეს, მათი მაქსიმალური სიმძლავრე იქნება 130 მეგავატი. მნიშვნელოვანია, ანუ ეს სიდიდეები დაადგინეს იმის მიხედვით, რომ საქართველოს ენერგეტიკულ ქსელს აქვს სტაბილურების შენარჩუნების პრობლემა და ქსელში, როგორც ისინი ამბობენ, არ არის საკმარისი რეზერვები და ვინაიდან ქარი და მზე ითვლება არასტაბილურ გენერაციის წყაროებს, ნუ ეს არის გამოწვევა საქართველოს ქსელისთვის დღესდღეობით. მნიშვნელოვანია ის, რომ საქართველოს ენერგეტიკა აქვს დივერსიფიკაციის პრობლემა და გვაქვს სეზონური გენერაცია, ჭარბი გენერაცია, გულისხმობ იმას, რომ ზაფხულში გვაქვს, იმის გამო, რომ ჩვენი ენერგეტიკა ძირითადად დამოკიდებულია ჰიდრორესურსებზე, საქართველოს მდინარეები გამოირჩევა ზაფხულში გამოირჩევიან წყალუხვობით და ზამთარში თითქმის შრება. ამიტომ ზაფხულში გვაქვს დიდი გენერაცია, ზამთარში არ გვაქვს და ამიტომ მნიშვნელოვანი გადაჭრაა, რომ ქსელში შეიქმნას სხვა გენერაციის ობიექტებიც, რაც დააბალანსებს ზამთრის ამ პრობლემას, რის გამოც იმპორტი გვიწევს ელექტროენერგიის. აქვე მინდა აღვნიშნო ნეტო აღრიცხვის სისტემა, რომელიც ერთადერთი, შეიძლება ითქვას, ერთადერთი მნიშვნელოვანი ღონისძიება იყო ამ ეტაპზე მზის ენერგეტიკის განსავითარებლად ქვეყანაში, რომელიც საშუალებას აძლევს მცირე მიკროსიმძლავრის განახლებად ენერგიებზე მომუშავე სადგურებს, რომ მიუერთნენ ქსელს. თუმცა ამ სისტემის ამოქმედებას მძაფრი რეაქცია მოჰყვა ენერგოკომპანიების მხრიდან, რადგან ისინი თვლიან, რომ ამ კუთხით მათ ბევრი პრული კონკურენტი გაუჩნდა თავი ქსელში და მეორე მხრივ ეშინიათ, რომ ეს არ გახდეს მასიური, რადგან დადებული პირობის მიხედვით ორივე კომპანია, ანუ ენერგოპრო და თელასი, მხოლოდ მათი ჩამური სიმძლავრის მხოლოდ 2%-ამდე დაუშვებენ ასეთი სადგურების ჩართვას თავიანთ ქსელთან და მერე აქვთ უარის თქმის უფლებაც. აი ამ პრობლემების ფონზე, ნუ მნიშვნელოვანია ამ პრობლემებზე მუშაობა, რათა განვითარდეს მზის ენერგეტიკა საქართველოში და რეკომენდაციებზე
შემდეგ ვისაუბრებ. მანამდე მინდა რომ აი მოკლედ მიმოვიხილო რა მდგომარეობაა მზის ენერგეტიკის კუთხით ქვეყანაში. დიდი სიმძლავრის სადგურების მშენებლობას რაც შეეხება, როგორც აღნიშნე 130 მეგავატამდე ითქვა რომ არის მალური სიმძლავრე 2023 წლამდე. თუმცა სამინისტროს წარმომადგენელმა მითხრა, რომ 800 მეგავატამდე მზის სადგურების მშენებლობაზეა მოთხოვნა შემოსული სამინისტროშიო, თუმცა 2023 წლამდე მხოლოდ 130 მეგავატამდე დავრთავთ ნებასო. და სამწუხაროდ აი ეს 130 მეგავატამდეც ბოლო დროს რომ ვადევნებთ ასე რომ არის დაანონსებული რომელი სადგურების მშენებლობა, ესენიც მხოლოდ ერთი ვნახე გარდაბნის სადგური. და საინტერესო უფრო მეტი რატომ არ არის მოხვედრილი. მზის სისტემების კომპანიებს რაც შეეხება, აი თორნიკე არის ერთ-ერთი წარმომადგენელი. ძირითადად კომპანიებს შემოაქვთ წყლის გამაცხელებლები და კოლექტორები. მზის სისტემებით ვაჭრობენ დაახლოებით 10-მდე კომპანიას შემოაქვს მზის პანელები. აქედან მხოლოდ 4-5-ია აქტიურად დაკავებული და ძირითადად ესენიც მცირე ზომის კომპანიებია. უშუალოდ სადგურებს რაც შეეხება, გვაქვს როგორც ქსელთან დაერთებული ნეტო აღრიცხვის სისტემა ჩართული მზის მიკროსადგურები, ასევე ქსელისგან დამოუკიდებელი. დღეს მდგომარეობით საქართველოში ნეტო აღრიცხვის სისტემაში ჩართული 173 მზის მიკროსადგური გვხვდება, რომელთა დადგმული სიმძლავრე ჯამში 2500 კილოვატს აღემატება. და მათი რაოდენობა, როგორც სემეკს რამდენჯერმე მომიწია მათთვის მიწერა, იმიტომ რომ ყოველდღიურად იცვლება ამ რაოდენობა ამ სადგურების. ქსელისგან და სადგურებს რაც შეეხება, ისინი ძირითადად გვხვდება დაცულ ტერიტორიებზე, მონასტრებში, მაღალმთიან და საზღვრისპირა სოფლებში, რადგან იქ სხვა ალტერნატივა არ არის, ცენტრალური ქსელისგან მიწოდება არ აქვთ. და ძალიან კარგი მაგალითი იყო თუშეთი, როდესაც ვიკვლევდი თუშეთშიც წავედი, რომ აი იქ დავკვირვებოდი როგორ მიმდინარეობს და რა წვლილი შეაქვს ამ მზის პანელებს იქ. და როგორც ჩანს, ანუ შეიძლება ითქვას, რომ ფაქტობრივად თუშეთში ტურიზმი დგას ამ სისტემებზე, რადგან თითოეული სასტუმრო მუშაობს და ელექტროენერგია აქვთ აქედან მზის სისტემებიდან. და არა მარტო თუშეთში, ხო მიმდინარეობს კიდე სხვადასხვა სოფლებში სახელმწიფო პროგრამა არის მათი ელექტროფიკაცია, ეს არის მაღალმთიანი და საზღვრისპირა სოფლები. და თუმცა ამ პროექტს აქვს რაღაცა ხარვეზები და იმისთვის რომ ეს პროექტი აღმოჩნდეს მდგრადი და მნიშვნელოვანია რომ დროულად გადაიჭრას ეს პრობლემები, ამაზე კვლევაში მიწერია და ვინც ინტერესდება შეუძლია გაეცნოს. ახლა უშუალოდ რომ გადავიდე სახელმწიფოს მიერ გასატარებელ ღონისძიებებზე იმისთვის რომ განვითარდეს მზის ენერგეტიკა, პირველ რიგში გამოვყოფ იმას, რომ საჭიროა პოლიტიკური ინსტიტუციური ცვლილებების განხორციელება. გულისხმობ თუნდაც ამოქმედო გეგმის შემუშავებას, რომელიც 2018 წლის თვის უნდა ყოფილიყო მზად და სამწუხაროდ დღემდე არ არის. და მისი არარსებობა ერთი მხრივ აფერხებს სექტორში მნიშვნელოვანი ძვლების დაწყებას, ხოლო მეორე მხრივ ხელს უწყობს, რომ ენერგეტიკის სექტორი ძველი და არაგამჭირვალე წესებით წარიმართებოდეს, გულისხმობ გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულებების არსებობას, რასაც ენერგეტიკული გაერთიანებაც ამბობს, რომ გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულებების კორლებების არსებობა ხელს უქმნის კორუფციულ ნიადაგს და ამახინჯებს ბაზარს და ნუ ეს პროცესი უფრო, ანუ ეს პროცესი არ არის გამჭირვალე. ფასის შეთავაზება ინვესტორისთვის ხდება მოლაპარაკების პროცესში და ერთიანი ჩარჩო არ არსებობს. ეს ზღუდავს მარეგულირებლი სემეკის ფუნქციასაც და მნიშვნელოვანია, რომ აი სემეკის ფუნქცია და სახელმწიფოს მთავრობის ფუნქცია იყოს გამიჯნული და ეს პროცესები უფრო ჯანსაღი და გამჭირვალე და საერთო გახდეს, რადგან სემეკის წარმომადგენელიც მეთანხმებოდა, რომ კვლევის პროცესში რომ ეს თვითონ ინვესტორებსაც არ აწყობთ. როგორ გამუდმებით უწევთ მთავრობასთან ამ თემაზე საუბარი. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც კვლევის დროს გამოიყო, არის ის, რომ ენერგიის წარმოება, დისტრიბუცია და ქსელის ფლობაც არის ერთი და იგივე კომპანიების ხელში, ეს არის ენერგოპრო და თელასი. და რაც ნიშნავს იმას, რომ მაგალითად
ანუ მათ ურჩევნიათ, რომ თავიანთი გამომუშავებული ენერგია გაყიდონ და ქსელზე შეუზღუდავად დაშვება არ იყოს. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ეს ფუნქციებიც იყოს გამიჯნული სხვადასხვა კომპანიების თუ ნაწილი სახელმწიფოს ხელში და ეს სხვადასხვაშორის მოხსნის ნეტო აღრიცხვის სისტემის შეზღუდულობასაც გარკვეულწილად. მნიშვნელოვანია, რომ მზის სადგურებისთვის ტარიფი დღეს არ გვაქვს, ქარისთვის დადგენილია და ეს იყო 6,7 ცენტი და მზის შემთხვევაში ეს არ არის და მნიშვნელოვანია, რომ ტარიფი იყოს სამართლიანი და ხელმისაწვდომი, ანუ კი, სამართლიანი და ისეთი, რომ მისაღები. აი, უშუალოდ გამოწვევებიდან გამომდინარე გამოვდივარ და ვიტყვი იმას, რომ ანუ დღესდღეობით ყველა ამბობს, რომ საჭიროა გაიზარდოს ჰესების რაოდენობა ქვეყანაში იმისთვის, რომ საკმარისი რეზერვები იყოს ქსელში და შემდეგ შევძლოთ მზის და ქარის სადგურების მიერ გავზარდოთ მათი სიმძლავრეები. თუმცა აქ ვამბობთ იმას, რომ მზის ელექტროენერგეტიკის განვითარება არ უნდა იყოს დამოკიდებული ქვეყანაში ჰიდროელექტრული მზის სადგურების მშენებლობაზე და მნიშვნელოვანია, რომ მოიძებნოს სხვა გადაჭრის გზებიც, რომლებიც სხვა ქვეყნებმა თქვათ მოიფიქრეს უკვე. და აი, ორი მნიშვნელოვანი გადაჭრა ამ პრობლემის არის ბატარიანი მზის სადგურების მშენებლობა, რომელიც იმის საშუალებას, რომ თუნდაც ღამე, როდესაც მზის რადიაცია თითქმის ნულია, დღის განმავლობაში დაგროვილი ენერგია მიეწოდებოდეს ქსელს და ეს უწყვეტო უწილად შენარჩუნებული იყო გამომუშავების. და მეორე გადაჭრა არის ენერგიის შემნახველი ბატარეების ინტეგრირება ქსელში. ამაზე სხვათაშორის მითხრეს ელექტროსისტემის წარმომადგენლება, რომ მიმდინარეობს კვლევა ევროპელი კვლევრების დახმარებით და დაიდება შედეგებიო და ვიმედოვნებ, რომ დაიწყება ამ კუთხით მნიშვნელოვანი ძვრები. რაც შეეხება, ანუ როგორც ანუ სახელმწიფო არის ერთ-ერთი მთავარი აქტორი ამ პროცესში და მან უნდა მოიფიქროს, როგორ აიღებს გეს და რა კუთხით განავითარებს მზის ენერგეტიკას და მნიშვნელოვანია მხარდაჭერის ფორმების შემუშავება სახელმწიფოს მხრიდან, თუმცა ამაზე ექსპერტების მხრიდან მხრივ განსხვავებული შეხედულებები მივიღე. ერთი მხარე ფიქრობს, რომ მნიშვნელოვანია სახელმწიფომ სუბსიდირება გაიღოს ტარიფში, ანუ როგორც სხვა ქვეყნებში მოხდა, ეს იყო მწვანე ტარიფი, ფიდინ ტარიფი და სხვადასხვა ფორმით, თუმცა ექსპერტების მეორე ნაწილი ამბობს, რომ ევროპაში ეს საჭიროება იმიტომ გახდა, რომ მაშინ ძვირი იყო სისტემები, ახლა გაიაფებულია და მნიშვნელოვანია სახელმწიფომ უფრო მათ ადგილზე წარმოებაში ჩადოს ინვესტიციები. მნიშვნელოვანია, რომ დაიწყოს აქტიური და სისტემური კამპანიები მზის სისტემების შესახებ ცნობადობის ასამაღლებლად, რადგან მზის სისტემებზე კომპანიების წარმომადგენლებიც მეუბნეოდნენ, რომ საკმაოდ დიდი ძალისხმევის დახარჯვა უწევთ მოსახლეობისთვის ინფორმაციის მიწოდებაში და თითქმის არავინ არ იცის, თუნდაც ფასი იქნება თუ აი ამ სისტემების შესახებ, რა ვიცი, მოხმარება, საჭიროება, გამოყენება. მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო აი თუნდაც დაიწყოს ნელ-ნელა საბიუჯეტო შენობების გადაყვანა ის ელექტრულ თუ თბურ ენერგიაზე და ისედაც დაევალებათ შესაბამისი კანონის ამოქმედების ფარგლებში ეს და ანუ ეტაპობრივ შეიძლება გახდეს მაგალითი მოსახლეობისთვის. აი, ეს განსაკუთრებით ადგილობრივი თვითმმართველობები შეიძლება ჩაერთონ აქტიურად და მათი როლი იქნება საკმაოდ მნიშვნელოვანი. ასევე კვლევის ფარგლებში დამაინტერესა, აი, რო შემემოწმებინა, რამდენად მიმდინარეობს თანამშრომლობა სხვადასხვა მხარეებს შორის იმისთვის, რომ განვითარდეს მზის ენერგეტიკა და თითქმის ყველა ხალხს უსვამდა იმას, რომ საჭიროა საბანკო სექტორი ჩაერთოს უფრო აქტიურად, რადგან მოსახლეობამ შეძლოს, თქვა, დაკრედიტირების სისტემასთან მიბმა ამ სისტემებით და უფრო ხელმისაწვდომი გახდეს ეს სისტემები მათთვის. და ნუ თანამშრომლობაზე აქ დავამატებ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემი აზრით და თან ხვდებით, რომ მოსახლეობასთან იყოს აქტიური თანამშრომლობა, აი განსაკუთრებით როდესაც ეს დიდ სადგურებზე ითქვა, რომ უნდა აშენდეს, მნიშვნელოვანია, რომ ჭიდრო კონტაქტი ქონდეთ და თანამშრომლობა ადგილობრივ მოსახლეობასთან, რომ ეს პროექტებიც არ გახდეს პრობლემური და სარგებლის ნაცვლად საბოლოოდ კონფლიქტები და ამ პროექტის ჩავარდნა არ მივიღოთ.
ძირითადად ესენია, რაც მინდოდა მეთქვა და მოკლედ შევაჯამებ იმით, რომ როგორც აღნიშნე, საქართველოში მაღალია ერთი მხრივ მზის ენერგიის პოტენციალი, ხოლო მეორე მხრივ მზის ელექტრონი ენერგიის ათვისების საჭიროება. საქართველოს ენერგეტიკა ბევრ გამოწვევას აწყდება და ბევრი პრობლემა აქვს და ვფიქრობ, რომ მზის ენერგიის ათვისება გარკვეულწილად გადაჭრის ამ პრობლემებს და დივერსიფიკაცია შეუწყობს სექტორის ხელს. ასევე მზის ენერგეტიკის განვითარება საქართველოს დაეხმარება, როგორც მოუტან სარგებელს, როგორც მაკრო დონეზე იქნება ეს საერთაშორისო ვალდებულებების, თუ აი იგივე კლიმატის კუთხით ხედავთ, რომ ვალდებულებებიც გვაქვს ამ კუთხით, მნიშვნელოვან სარგებელს შეიტანს. ხოლო მეორე მხრივ მნიშვნელოვანია მიკრო დონეზე ინდივიდუალური მომხმარებლების მხრივ და აი თუ შეჩინახეთ თუნდაც, როგორ მნიშვნელოვანი წვლილი აქვს ადგილობრივი სოფლების მსოფლიო მდგომარეობაში. მნიშვნელოვანია, რომ სექტორის ყველა აქტორი იყოს ჩართული და ითანამშრომლობს ამ ყველა მხარემ და დროა, რომ სახელმწიფო მნიშვნელოვანი პროცესები დაიწყოს ამ კუთხით. მადლობა. დიდი მადლობა, მარია. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ კვლევას მთლიანი სრულყოფილი ვერსია შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე ნახოთ და გაეცნოთ. თუმცა, ხო, რა, ჩემთვის ძალიან ასევე საინტერესო იქნება ბედი ენერგების განვითარების გეგმა, რომელიც გამოქვეყნებულია, ხო, ახლა ვთქვათ, ეკონომიკის სამინისტროს ვებგვერდზეც, ვთქვათ, ეს გეგმა როგორ პასუხობს, ვთქვათ, აი იმ ბარიერებს, რომელიც შენ აღნიშნე. ამაზე შეგვიძლია დისკუსიის მეორე ნაწილში ვისაუბროთ. ეხა გადავიდოდი თორნიკე დარჯანიასთან კითხვით. ის, როგორც ვთქვათ, ერთ-ერთი პატარა კომპანიის წარმომადგენელი, რომელიც ამ დაკავებულია მზის სისტემების მონტაჟით, საინტერესოა, როგორ ხედავს ვთქვათ განახლებადი ენერგიების განვითარებას ქვეყანაში და ვთქვათ, რა ძირითადი მოლოდინი აქვს ვთქვათ სახელმწიფოსთან ამ მიმართულების გასავითარებლად, ასე ვთქვათ. თორნიკე. მადლობა, მოგესალმებით. პირველ რიგში მარიამ ძალიან დიდი მადლობა ასეთი მრავლის მიცველი კვლევის ჩატარებისთვის. მეც შენი რესპონდენტი და რაღაც იდეები ამოვიკითხე ჩემი, ასე ვთქვათ, შენთვის ნათქვამი, თუმცა ძალიან საინტერესო იყო ასევე სხვა კოლეგების იდეების, რომელიც არის ამ კვლევაში ასახული. ერთ სიტყვით მინდა, რომ ყველას მოგიწოდოთ, რომ ეს კვლევა ამ კვლევას გაეცნოთ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი, ზოგადად ჩვენი სფეროს განვითარებისთვის. განახლებადი ენერგიები ზოგადად ბევრ რაღაცას მოიცავს, მათ შორის რა ჰესებიც განახლებადებად ითვლება და ქარიც მადღეს. მოდით შევეხოთ, ზოგადად თემა არის მზის ენერგეტიკა და ჩვენი კომპანია 3 წელია ბაზარზე არის და ძირითადად მზის ენერგეტიკაში, ასე ვთქვათ, მოღვაწეობთ, ვაყენებთ მიკრო სიმძლავრის მზის ელექტროსადგურებს. მე მინდა, რომ აქ ორად გავყო ეს სფერო, ანუ პირველი, ასე ვთქვათ, ნეტო აღრიცხვის ფარგლებში დაყენებული მზის ელექტროსადგურები და ნეტო აღრიცხვის ფარგლებს გარეთ დაყენებული მზის ელექტროსადგურები. ან ჩვენ ფაქტიურად უნდა ვთქვათ, რომ დღეს ქვეყანაში არ გვაქვს ნეტო აღრიცხვის ფარგლებს გარეთ, ასე ვთქვათ, დაყენებული დიდი სიმძლავრის მზის ელექტროსადგურები. ერთ-ერთი ასეთი სანიმუშო და რაღაცა, არ ვიცი, ალბათ სატესტო პროექტი იყო, რომელიც ფონდს, ენერგეტიკის განვითარების ფონდს უნდოდა რომ განეხორციელებინა 5 მეგავატი სიმძლავრის უდაბნოში, სოფელ უდაბნოში. ესეც კი ვერ გავაკეთეთ. ანუ მიზეზები არის ძალიან სხვადასხვანაირი და ბევრი. აქ მარტო ის არ არის, ასე თქვენი საუბრით, რომ 130 მეგავატი სიმძლავრის მიერთება შეუძლია ქსელს და იმის იქითკენ შეუძლებელია, ხო? მოდით, ესე ვთქვათ, 130 მეგავატი, 5 მეგავატიც კი ვერ შეუძლებთ, რომ ქვეყანაში დაგვედგა. ამისი ერთ-ერთი მიზეზი ძირითადი არის ის, რომ ჩვენ არ გვაქვს გარანტირებული შეზღუდვის ტარიფი. ისეთი როგორიც არის, მაგალითად, ნუ გერმანიას მოიყვან ესეთი ყველაზე კლასიკური, მიყვარს ამ მაგალითს მოყვანა, იმიტომ რომ გერმანია 20 წელი იძლევა გარანტირებული შეზღუდვის ტარიფს, გარანტირებული შეზღუდვის ტარიფს და 20 წლის განმავლობაში ინვესტორი ფაქტიურად არის დაზღვეული, რომ მას ექნება შემოსავალი. დღეს ეს მოცემულობა, ასე ვთქვათ, ბაზარზე არ არის და
ჩვენ თუ წავალთ იმ მოდელის მიხედვით, რომ ასე ვთქვათ, გავხსნით საერთო და ბაზრის ლიბერალიზაციას გავაკეთებთ, მაშინ რაღაცა დაცვის მექანიზმები უნდა იქნეს მოფიქრებული ინვესტორებისთვის. და გეტყვით რატომ? იმიტომ, რომ 3 წლის უკან რო ვიღაცას დაეყენებინა მზის ელექტროსადგური, ხომ? და დაუშვათ დაეწყო ქსელისთვის მიყიდვა, ან ვიღაცა კლიენტისთვის კლიენტი ეპოვა და პირდაპირ მიყიდვის ხელშეკრულება გაეფორმებინა, ხომ? ანუ დღეს რომ ვიღაცა სხვა ინვესტორმა ჩადოს ფული, ანუ მზის ელექტროსადგური 30%-ით იაფი დაუჯდება მას. შესაბამისად, ყოველი ახალი დადგმული მზის ელექტროსადგური უფრო იაფ ელექტროენერგიას. შესაბამისად, ანუ აი ეს მოცემულობა, რომ გვაქვს, რომ ინვესტორი არ არის დაზღვეული, რომ თანხა ჩადოს მზის ელექტროსადგურში, იმის გამო, რომ მან არ იცის ფაქტიურად ვის მიკიდოს და მისი, ასე ვთქვათ, ეს გაყიდვის ხელშეკრულება არ არის დაზღვეული არაფრით, ამის გამო არ ხდება ინვესტირება. დღეს შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ აბსოლუტურად ოპერირებთ ნეტო აღრიცხვის პროგრამის ფარგლებში, ანუ ჩვენ რაც გაგვიყენებია და რაც თქვენ სემეკმა გითხრათ 2,5 მეგავატი, ხო, სიმძლავრე, ეს არის ნეტო აღრიცხვის პროგრამაში დაყენებული მზის ელექტროსადგურები. რაც შეეხება განვითარების ტენდენციას, არის ძალიან კარგი და დამაიმედებელი. ანუ მაგალითად, ჩვენში მე შემიძლია ჩემი კომპანიის მაგალითზე ვთქვა, რომ 2019 წელი 2018 წელთან შედარებით იყო 5-ჯერ დიდი, ანუ 5-ჯერ მეტი მოთხოვნა იყო და 5-ჯერ მეტი პროექტი განვახორციელეთ. თუმცა საბოლოო ჯამში რო აიღებ ციფრს 2,5 მეგავატს და ამ 2,5 მეგავატში ასევე სხვა კომპანიების წვლილი შედის, ანუ ძალიან მცირე და პატარა ციფრი არის რა. ანუ თითქმის აი ზღვაში წვეთი არის ეს ქვეყნის ენერგეტიკისთვის. ანუ ყველანი თანხდებით იმაზე, რომ აი მასშტაბი არის ძალიან მცირე. და ასევე უნდა ითქვას ისიც, რომ ნეტო აღრიცხვის პროგრამაში ხა ვინც დააყენა და ვინც არიან ჩვენი კლიენტები, ანუ ეს არიან ადამიანები ორ კატეგორიათ, შეიძლება სამ კატეგორიათ, ენთუზიასტები, ანუ ვინც აყენებს ამას იმის გამო, რომ მოწონს ეს ტექნოლოგიები, არიან მწვანე, ასე ვთქვათ, მიმართულების ადამიანები, ვისაც მოწონს, ანუ ეკოლოგიაზე ზრუნვა და შინაგანად თამაშობა, და ძალიან მცირე არის ფინანსური კუთხით, ანუ ვინც ამას აყენებს. აი ბოლო პერიოდში მინდა აღვნიშნო, რომ აი ეს ფინანსური მომენტი გამოსწორებული იქნა, იმიტომ რომ ჩვენ რო დავიწყეთ 3 წლის უკან ოპერირება, ანუ როგორც კომპანია, მზის ელექტროსადგურის 1 კილოვატი დადგმული სიმძლავრე რომ დაგვეყენებინა, $1000 ჯდებოდა ეს 1 კილოვატი. ეხლა რიგ შემთხვევებში, ოღონდ დიდ მასშტაბზეა საუბარი, $550 ჯდება. და საშუალოდ დაახლოებით $650 და $700 ჯდება. ანუ ფაქტიურად ამ 3 წლის განმავლობაში ჩვენ ო შევძელით და ზოგადად ტექნოლოგიამ შეძლო 30-40%-ით გაიაფებულიყო მზის ელექტროსადგურები, მაგრამ რა მოხდა? მოხდა ის, რომ კურსი, ასე ვთქვათ, და გვაქვს ინფლაცია ქვეყანაში ძალიან მაღალი და შესაბამისად აი ეს გაიაფებს დადებითი მხარე 30%-ით და 40%-ით შემცირდა. ფაქტიურად ვერ დაინახა ვერც ერთმა ჩვენმა მომხმარებელმა და იმ ადამიანმა, ვისაც უნდა რომ დააყენოს მზის ელექტროსადგური იმის გამო, რომ ლარში გაუძვირდა, იმის გამო ლარი გაძვირდა, უბრალოდ დოლარი გაძვირდა ლარში მიმართებით 30%. ანუ ეს იყო და არის, დღემდე რჩება ეს ზოგადად ჩვენი სეგმენტისთვის და მე ვიტყოდი ხა არა მარტო ჩვენი სეგმენტისთვის, ანუ ყველაზე დიდი დარტყმა, რომ ჩვენ ვცდილობთ რომ გავაიაფოთ პროდუქტი, რომ მზის ენერგეტიკაში და ელექტროსადგურში ჩადებული ინვესტიცია იყოს ამოღებადი, ანუ უკუგების პერიოდი იყოს 5 წელი. 5 წელი, 6 წელი, ეს მიღწეული ქონდა რაღაც დონეზე, სანამ ეს პანდემია დაიწყებოდა და მე ხა მინდა პანდემიასაც გადავიდე პრინციპში, როგორ შეეხო, ანუ ყველაზე მეტი დარტყმა გვაქვს ამ კუთხით, რომ ანუ ისევ და ისევ ის გაიაფება, რაც ჩვენ გვაქვს ახეზე და რაც თხელმისაწვდომს ხდის, ასე ვთქვათ, ამ პროდუქტს, ხო? ანუ ფაქტიურად ლარში იგივე უჯდება რა, უფრო მეტი უჯდება და ამის გამო ჩვენ დავიწყეთ, რა ვიცი, ამჯერად გამოგვივა პეტიცია დავიწყეთ, რომ მზის ელექტროსადგურები განთავისუფლდეს დღგ-სთან, ეს კომპონენტები, მზის პანელი და ინვერტორი, ანუ ისევ და ისევ იმის გამო, რომ დავაბალანსოთ, რომ ეს იყოს საინტერესო ხალხისთვის, რომ ფინანსური მომენტი დაინახოთ. იმიტომ რომ თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ეს სეგმენტი განვითარდება მხოლოდ იმ შემთხვევაში,
თუ ფინანსურად იქნება საინტერესო, ანუ ხალხმა ფული უნდა ჩადოს, ასე თქვა რა. ნებისმიერი ადამიანი, ვინც მზის ერთო საფულს ჭიდროს, ისიც ინვესტორი არის. ჩვენ მას ერთე უნდა შევხედოთ და ჩვენ გავიაზროთ ის, რომ ეს ადამიანი უნდა იყოს მზა და მისთვის საინტერესო უნდა იყოს ამაში ინვესტიცია. და ამასთანავე შეიძლება თავისი ფული არ ქონდეს, მაგრამ შემოვიყვანოთ ბანკები, ხო, ანუ საკრედიტების თემა შევხედოთ. იმის გამო, რომ აი ესეთი არასტაბილური ეკონომიკური სიტუაცია ზოგადად ქვეყანაში, ჩვენ ამ პროდუქტს ვერ ვქნით. აი პანდემიამდე ჰქონდა ძალიან სერიოზული მცდელობები, დამუშავებულიც გვაქვს განვადების პროექტები, თუმცა აი ვერ ისვქენით რა, ვერ მივიყვანით ბოლომდე, იმდენად არასტაბილური სიტუაცია გვაქვს ამ კუთხით. შესაბამისად, აი ეს რჩება ყველაზე დიდ გამოწვევად ჩვენთვის, რომ ვერ გავხადეთ ეს პროდუქტი ყველასთვის ხელმისაწვდომი. ეხა ეს მარტო ჩვენი პრობლემა არ არის, ანუ ეს ზოგადად ქვეყნის პრობლემა არის. ქვეყანამ უნდა იზრუნოს, რომ შექმნას რაღაცა წამახალისებელი, რომ ჩვენ სერიოზული დეფიციტი გვაქვს და ანუ ძალიან დიდი სიმბოლოები გვჭირდება. ანუ ეს რაც შეეხება ეკონომიკურ მომენტს, გარდა ამისა, რა ვიცი, ძალიან ესეთი იმედის მომცემად უყურებთ ამ ახალ კანონს, განახლებადი ენერგიების წახალისების შესახებ და ველოდებით, რომ ერთი წლის განმავლობაში, რასაც ეს კანონი, რა ვადასაც ეს კანონი მთავრობას აძლევს, შემუშავებული იქნება ისეთი მექანიზმები, რომ ანუ აი რაზეც საუბრობდი, ხო, ანუ მე უფრო მეტად ხელმისაწვდომს გახდის, ანუ მზის ენერგეტიკას ხალხისთვის. ეს შეიძლება იყოს, როგორც თქვი წერან, აი პეტიცია დავაანონსეთ და ვცდილობთ ამ კუთხით, ანუ რაღაცა გადასახადებისგან განთავისუფლება. ეს შეიძლება რეგულაციური წახალისება იყოს, მაგალითად ქსელში, ანუ ვირტუალური ნეტვა აღრიცხვა, რომ აი დავუშვათ ერთ ადგილას ჩაუშვა შენი გამომუშავებული ელექტროენერგია და მეორე ადგილას ჩაითვალო. ეს შეიძლება იყოს მწვანე ტარიფი, ეს შეიძლება იყოს, რა ვიცი, სხვადასხვანაირი ტარიფი, სხვადასხვანაირი წამახალი, ძალიან ისებელი რაღაცა შეიძლება გაკეთდეს რა. აი მშენებლობებში შემიძლია, ასე ვთქვათ, თქვა, რომ აი რა, ძალიან ბევრი კონფიგურაცია შეიძლება იქნეს მოფიქრებული, რაც ამ სეგმენტს წაახალისებს. და აი არ ვიცი, ვფიქრობთ, რომ აი ეს ერთი წლის პერიოდი იქნება ჩვენი სეგმენტისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი, იმიტომ რომ ახალი კანონები იქნა მიღებული და ამ ახალ კანონებს უნდა მოყვეს კონკრეტული, უკვე ანუ აი ამაზე მინდა ხაზის გასმა, რომ აი კონკრეტული წამახალისებელი მექანიზმები, იმიტომ რომ ჩვენ დღეს რაც გვაქვს, ანუ ფაქტიურად არის ნეტო აღრიცხვის პროგრამა და მეტი არც არაფერი იმის იქითკენ რა. და ამ სეგმენტის განვითარება არის უბრალოდ დამოკიდებული იმ ადამიანებზე, რომლებაც აქვს სურვილი, რომ ამ სეგმენტში უბრალოდ ჩადონ თანხა სხვადასხვა მიზეზების გამო, მაგრამ ეს მასიურ, ასე ვთქვათ, ხასიათს ვერ იძენს. აი ეს არის, ასე ვთქვათ, რისი რაც მინდოდა, ასე ვთქვათ, ძირითადად რომ მესაუბრა. სხვა მხრივ შემიძლია ვისაუბრო ასევე ტექნიკური კუთხით პრობლემებზე. ეს ძირითად რეგიონებში არის ქსელის არასტაბილურობა რაღაც, მაგრამ ეს ყველაფერი უფრო მეტად მოგვარებადი არის, აი ვიდრე უფრო ვიდრე ის საკითხები, რა რაზეც ვისაუბრე. მადლობა თორნიკე. პრინციპში ის საკითხები, რაც შენ გამოყავი, პირველ რიგში სახელმწიფოს მხრით გარკვეული წახალისების მექანიზმი, ფინანსური მათ შორის წახალისების მექანიზმების დანერგვა და ეს არის, რამაც განავითარა სხვა ქვეყნებში მზის ენერგეტიკა, ხო? და თქვათ, საინტერესოა ჩვენი, აი პატარა ქვეყნის მიდგომა როგორი უნდა იყოს ამ მიმართულებით. მე გადავალე ხარ თქვით ბატონ გიორგი აბულაშვილთან და თქვათ, მასაც თქვე, ვისაუბროთ როგორია თქვათ განახლებადი ამ შემთხვევაში გავწდეთ მზის ენერგეტიკას და თქვათ, ვისაუბროთ როგორია განახლებადების პოლიტიკა ზოგადად საქართველოში და თქვათ, რა ტიპის ახალი გამოწვევები შეგვიქმნა პანდემიამ, ამაზეც ერთი-ორი სიტყვით რომ გვითხრათ ბატონ გიორგი. ვა მოგესალმებით უკაცრავად. პრინციპში მარიამმაც და თორნიკემაც კარგი წანამძღვრები გააკეთეს ჩემი საუბრისთვის.
განახლებადების სამოქმედო გეგმა არსებობს ქვეყანაში, ეს მოძიებადია ღია წყაროებში და იქ აღწერილია და მითითებულია რა და რა ქვეყანაში. თუმცა ასევე თორნიკემ აღნიშნა, რომ არსებობს კანონი, რომელიც მიღებულია და რომელსაც მეც მასთან ერთად დიდი მოლოდინით შევცქერი, იმიტომ რომ კანონის შემდეგ უნდა იყოს რიგი კანონქვემდებარე აქტების, რომლის საფუძველზეც უნდა მოხდეს აი იმ მოლოდინების გამართლება, რის საფუძველზედაც თუნდაც მზის ენერგეტიკა, მზის ფოტოელექტროგარდამქმნელები გახდება კონკურენტუნარიანი და კონკურენტული ქსელიდან მიღებულ ენერგიასთან შედარებით. პანდემიამდე გარკვეული ნელა, მაგრამ გარკვეული დინამიკა იყო ევროკავშირის ასოცირების პროცესებიდან გამომდინარე ქვეყნის საკანონმდებლო სტრატეგიული პოლიტიკის დოკუმენტების მომზადებაში, როგორც ენერგოეფექტურობაში, ასევე განახლებადებს ენერგოეფექტურობაში, ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ, და ამ პროცესის ფარგლებში შემუშავებული არის სამოქმედო გეგმა, რომლის თანახმადაც არა მხოლოდ ელექტროენერგეტიკულ ბალანსში 30%-იანი წვლილი უნდა იყოს განახლებადების, რაც დამეთანხმებით განსაკუთრებით მნიშვნელოვანია არა ელექტროენერგეტიკული, არამედ გათბობა სითბოთი უზრუნველყოფის ნაწილში და სხვათა შორის მნიშვნელოვანია ისაც რომ ამ 30%-ში არ არის გათვალისწინებული არამდგრადად მოპოვებული შეშა. სამწუხაროდ შეშას დღეს უკავია საკმაოდ დიდი წვლილი ჩვენს ენერგეტიკულ ბალანსში, მაგრამ რადგანაც მომზადების პროცესში ვიყავი ჩართული, ამდენად ვიცი, რომ ამდენად კარგად მახსოვს, რომ დაახლოებით 6 თვე შეფერხდა ამ დოკუმენტის მომზადების პროცესი, იმიტომ რომ ჩვენი ასე ვთქვათ მენტორი ქვეყნის და იმ შემთხვევაში ჩვენი გუნდის, რომელიც ამ დოკუმენტზე მუშაობდა, მენტორი იყო ენერგეტიკული გაერთიანების შესაბამისი ჯგუფი, რომლებიც განახლებადებზე მუშაობდა და მათ ჰქონდათ მათი ისე ვთქვათ მითითები შევჩერდით, რადგანაც საქართველოს ში მოპოვებული შეშის სიმდგრადეზე იყო დიდი კითხვის ნიშნები და შემდეგ პრინციპში მათ მოგვაწოდეს ინფორმაციები, რა წილი შეგვეძლო ჩაგვეთვალა შეშის, ანუ შემცირებული შეშის მოპოვების, მოხმარებული შეშის რაოდენობის გათვალისწინებით ჯამურად არის 30 თუ 31% სამით განახლებადების წვლილი საერთო ენერგეტიკულ ბალანსში. რა შეეხება ელექტროენერგეტიკის სექტორს, ელექტროენერგეტიკაში, ნუ ის რაც თორნიკე მილაპარაკა სამოქმედო გეგმაში, რიგი ამ ღონისძიებების არის ჩამოწერილი და ძირითადად სუბსიდირებული ტარიფი, თუმცა აქ არის რიგი კითხვის ნიშნები, რომელიც პანდემიამდე მქონდა და პანდემიის შემდეგ უფრო გამძაფრდა. თორნიკემ ახსენა ეროვნული ვალიუტის დევალვაციის პრობლემა, ოღონდ იმ კუთხით, რომელიც მას როგორც ბიზნესის ოპერატორს აქვს, იმიტომ რომ იმპორტირებულია მისი პროდუქცია, მაგრამ მეორეა ელექტროენერგიის ფასი, ქსელის ელექტროენერგიის ფასი, რომელთანაც კონკურენციაში უნდა შევიდეს. მზის ენერგიით, მზის სისტემებით წარმოებული ელექტროენერგია, რომლის ფასი ფაქტიურად, მე მგონი 15 წელია უცვლელია, ფაქტიურად უცვლელია, იყო რამოდენიმე ცვლილება, მაგრამ ფაქტიურად, და რომელზედაც ასევე მოქმედებს ევროპული ვალუტის დევალვაცია. ანუ ყოველგვარი ტარიფის ცვლილების გარეშე, ევროპული ვალუტის დევალვაციის გამო ჩვენი ელექტროენერგია იაფდება. ქსელის ელექტროენერგიას ვიღებთ, გულისხმობ და ძალიან გაუჭირდება ინოვაციური მზის ქარის თუ სხვა ელექტროენერგეტიკულ ტექნოლოგიებით წარმოებულ ენერგიებს აი ამ ქსელიდან მიღებული ელექტროენერგიასთან კონკურირება. ეს საკმაოდ სენსიტიური და არა მხოლოდ ენერგეტიკული საკითხია, ყველას კარგად მოგეხსენებათ, და სამწუხაროდ საკმაოდ ესე ვთქვათ
ხიბლის მქონე ჩვენი პოლიტიკოსებისთვის განსაკუთრებით საარჩევნო ჭრილში. ხო? ამავდროულად ამ ელექტროენერგიის ქსელიდან მიღებული ან ტრადიციული გზებით, მათ შორის ჰიდრო და თვო სადგურები თუ იმპორტირებული ელექტროენერგიის ამ ფასზე დაჭერა ხდება სუბსიდირების ხარჯზე, ანუ ყველა მთელი ქვეყანა ვასუბსიდირებთ ენერგიას, რომელსაც ვიღაც მეტად, ვიღაც ნაკლებად, ვინ როგორ მოიხმარს ერთია. მაგრამ დაუბრუნდეთ იმ ასპექტს, რაზეც საუბრობთ. ანუ სტორნიკე მახსენა და სწორედ, რომ გერალითი არის, როდესაც სუბსიდირება ხდებოდა მწვანე ენერგიის, ანუ იმ შემთხვევაში სახურავზე და ფოტოელექტროსადგურების ენერგიის, რომ ისინი კონკურენტული გახდნენ და ეს სუბსიდირება იყო 8-წლიანი პაკეტი, 12-წლიანი და ასე შემდეგ, სხვადასხვა ეტაპებზე. ეხლა ჩვენთან ხდება პირიქით, ანუ ის რისი ხელშეწყობა უნდა ხდებოდეს, ის საბაზრო ფასებზე რჩება, ანუ მზის შემზარმოებული ელექტროენერგია და სუბსიდირებულია ტრადიციული ენერგია, რომელთან კონკურენციას ვერასდროს ვერ შეძლებს მზის სისტემები, თუ არ მოხდა მზის სისტემებით და სხვა განახლებადებით წარმოებული ელექტროენერგიის წახალისებასთან ერთად იმ საერთო საბაზრო სიტუაციის გაუმჯობესება, რომელიც ელექტროენერგეტიკის სექტორში გვაქვს და ანუ ქსელის ელექტროენერგიის სუბსიდირების სქემების გადახედვა მაინც. საკმაოდ კარგად ხსნის ეს იმ პრობლემას, რაც ორნიკემ თქვა, რომ მხოლოდ მოხალისეები არიან მათი კლიენტები, მათი და მათი პარტნიორი კომპანიების კლიენტები. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ $500 თუ $600 ჩამოვიდა ეს ტექნოლოგიები, მათ აი იმ იაფთან აქვთ შესადარებელი და როდესაც ბანკების შემოყვანაზე საუბრობთ, ბანკის შემოყვანა ავტომატურად მოხდება, თუ ბანკები დაინახავენ, რომ ეს ჯანმრთელი ბიზნეს მოდელია. ბანკები კარგად მოგეხსენებათ, რომ თვითონ ეძიებენ ასეთ პროდუქტს და ქმნიან ასეთ პროდუქტს, ვით უმეტეს რომ უამრავი და საქართველოში მომქმედი ყველა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუცია მუშაობს ჩვენს კომერციულ ბანკებთან სპეციალური პაკეტის შესაძებით. მაგრამ როდესაც ბანკი ხედავს, რომ ის ფინანსური ინდიკატორები, რომელთაც ყველა პროექტი ფასდება მზის ენერგეტიკაში, არა მხოლოდ იმიტომ, რომ ტექნოლოგია ძვირი თუ იაფი, არამედ იმიტომ, რასთან მისი ალტერნატივა რა არის, უსუსურებია, ამიტომ არ შემოდის, სწორედ ბანკს დარწმუნებული ბრძანდებოდეს, რომ ავტო ძალიან სწრაფად ჩაერთვება ამ ბიზნესში, როგორც კი მოდელი იქნება მთელი შექმნილი სწორად. ეხლა პანდემიაზე ორიოდე სიტყვით არ მინდა რომ ძალიან გამიგრძელდეს სიტყვა. ის გეგმაც კი, რომელიც არსებობს, რომელიც თავისთავად შორს არის რეალურისგან, ეყრდნობოდა იმ ეკონომიკურ მდგომარეობას და განვითარების გეგმებს, რომელიც ქვეყანას ჰქონდა გასულ წელს. 2020 წლიდან მე წარმოდგენა არ მაქვს რისკების და რისკების შეგრძნებები ჩვენი ეკონომიკის მდგომარეობის. სხვადასხვა კვლევებით რაღაც -6%-ზეა ლაპარაკი. ანუ ის გეგმა, რომელიც იყო მზარდი ეკონომიკისთვის და რომელიც იყო შორს იდეალურისგან, მაგრამ მეტნაკლებად მორგებული რეალურს, დღევანდელ ეკონომიკურ გარემოში, ანუ ქვეყნის შესაძლებლობების მნიშვნელოვნად ჩემცირების პირობებში, განსაკვირველია, უკვე შეუსრულებელია. და უნდა მოხდეს მისი გადახედვა. უფრო კონსერვატიული კუთხით სამწუხაროდ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, შემცირდა, შეიზღუდა ის რესურსები, რაც ქვეყანას შეიძლება, უბრალოდ ქვეყანა თანახმა იყო გამოეყო განახლებადების ან ენერგოეფექტურობის განვითარებაზე. ეხლა ეს რესურსები, ქვეყნის საკუთარი რესურსები შეიზღუდა. თუმცა სხვადასხვა საერთაშორისო ფინანსო თუ დონორი ორგანიზაციები მზაობას აცხადებენ ამ მიმართულებით, გარკვეული დახმარების პროგრამების შემუშავებაში, მაგრამ საკუთარი წვლილი, ქვეყნის წვლილი იგულისხმება, საკმაოდ მნიშვნელოვნად იქნება შეზღუდული.
Upro, să zic, dramatulat aris situația energoefecturobași, de concretul la ce nu bebise energoefecturobași, rodesat virusului pandemiei zgamo, ჩვენც ახლა ამ საუბარს დისტანციურად ვახორციელებთ, სხვადასხვა შენობებიდან კი არა, სხვადასხვა დასახლებული პუნქტებიდან და ასე მსმენელი ყავს. Როდესაც შეიცვალა იცვლება მიდგომები ოჯახის წევრებს შორის ალბათ არა, მაგრამ თანამშრომლებს შორის დისტანციების რადიკალურად უნდა შეიცვალოს და შეიცვლება გათბობა, გაგრილება, ვენტილაციის სისტემების ჰაერი, როდესაც გამოიყენება ენერგიის ან სუფთა ჰაერის ნაკადი, როდესაც გამოიყენება გადამტანად, მათადმი მიდგომები შეიცვლება, რაც ფაქტიურად იმ რესურსებს, რაც მაგალითად ენერგოეფექტურობის ამოქმედო გეგმის ვერსიებში იყო ჩადებული შენობების ნაწილში, ნუ თითქმის გააორმაგებს. მინიმუმ 50%-ით გაზრდის ან გააორმაგებს. იმიტომ რომ თუ სტანდარტის, მაგალითად საბავშვო ბაღებისთვის იყო ყოველ ბავშვზე 4 კვადრატული მეტრი, ეხლა ეს მოცულს გასათბობი ფართების გაზრდის გამო იქნება გაორმაგებული. შესაბამისად, ყოველი ახალი კაპიტალური რეაბილიტაცია თუ მშენებლობა, მშენებლობის შემთხვევაში მონქმედ შენობებში ეს ნამდვილად მნიშვნელოვნად არ მოითხოვება, იმიტომ რომ ჩვენი კანონი, როდესაც შენობა ფუნქციონირებს, მასში ახალი სტანდარტები შემოყვანა, თუ ამისთვის სპეციალური დირექტივა არ არის და ასევე მოსალოდნელია, რომ ამ ვირუსული, ასე ვთქვათ, ინფექციის გავრცელების საფრთხის გამო ეს დირექტივაც იყოს, რომ გაგრილების და ვენტილაციის სისტემები, რომელიც ჰაერს უბერავს, იყოს, ასე ვთქვათ, განსაკუთრებულად შემცირებული რისკების კატეგორიის და სამწუხაროდ ჩვენ შენობების აბსოლუტურ უმრავლესობაში საერთოდ არ არის ვენტილაციის სისტემები და არის ეგრეთ წოდებული სპლიტ ნაყოფილი კონდიცირების სისტემები, რომლებიც თავისთავად არ მოხდა ფილტრების ცვლა, უბრალოდ იქნება, ასე ვთქვათ, ვირუსების კოლონიების წარმოქმნის არეალები. აი ამის ხარჯზე შენობების ენერგოეფექტურობის გეგმის მნიშვნელოვანი გადახედვაც იქნება საჭირო, მხოლოდ ტექნიკური მოსაზრებების გამო. თუ ამას თან დაურთავთ იმას, რომ რესურსები ქვეყნის იქნება, ნუ, მომავალი წელს და მომავალ წელს შეზღუდული და ძირითადად მიმართული იქნება ამ მწვავე ჯანდაცვითი პრობლემების წინაშე და ასევე გავითვალისწინებთ ვარდნას ენერგიის მოხმარების რაოდენობის, როგორც ქვეყანაში, ასევე ქვეყნის გარეთ, მოკლევადიან პერსპექტივაში მე ვფიქრობ, რომ იმ ადამიანები, ვინც მუშაობთ განახლებადების თუ ენერგოეფექტურობის ხელშეწყობაზე და განვითარებაზე, უნდა გარკვეულ ძალისხმევას უნდა მიმართოთ ახალი მამოტივირებელი ფაქტორების გამოძებნაზე, იმიტომ რომ მოკლევადაში ის არგუმენტი, რასაც მაგალითად ვეუბნეოდით ხოლმე ტრადიციული ენერგეტიკის წარმომადგენლებს, რომ ავთობი ძვირდება, სამწუხაროდ დღეს ეს ასე არ არის და გუშინ უნახე საერთაშორისო ენერგეტიკული სააგენტოს კვლევა, რომ 10 წლეული შეიძლება დაჭირდეს ამ დონემდე ასვლას მოპოვებისა და გასის და მიწოდება მოთხოვნის დაბალანსებას ისე, რომ ფასი იმ დონეზე ავიდეს, რაც პანდემიამდე პერიოდში იყო. ანუ ის არგუმენტი, რომ განახლებადი ენერგია თავიდან კი ძვირიჯდება პირველად ინვესტიცია, მაგრამ მერე მოგებას ნახულობს, ესაც გადასახედია. მაგრამ გადასახედია იმის შემდეგ, როდესაც მეტნაკლებად დასტაბილურდება იგივე ტრადიციული ენერგიის ნავთობის ფასები. ეხლა იმდენად ბევრი უცნობი არის ამ მოცანაში გადასაწყვეტი, რომ ვფიქრობ, უბრალოდ უნდა ვიმსჯელოთ რა, ასე ვთქვათ, ფაქტორები შეიძლება გამოვიყენოთ, თუმცა ეს ფაქტორები რამდენად ძლიერი იქნება ამისათვის მე პირადად არ ვარ მზად. იგივე ენერგოეფექტურობაზე მოქმედებს ეს არგუმენტი, ასევე ერთი დადებითი
ერთ-ერთი ალბათ თუ ერთი დადებითი რაც ამ პანდემიის შედეგად გამოწვეულ დაკეტვას ჰქონდა რომ ჰაერი გასუფთავდა ამაზე არაერთი როგორც ქვეყნიში და ასევე ქვეყნის ანუ გამონაბოლქვის შეცირების ხარჯზე იგულისხმება ჰაერის გასუფთავება ანუ ჩვენ დამატებითი სოციალური და შეიძლება ჯანდაცვითი ინდიკატორების გაძლიერება დაგჭირდება ალბათ და ქალბატონი მანანა კარგად არის გაცნობილი ამ ინდიკატორებისთვის როდესაც განახლებადებზე ენერგოეფექტურობაზე საუბრობთ იმიტომ რომ ის პირველი ყოველ შემთხვევაში ჩემს მიერ პირველი და მეორე რიგში გამოყენებული არგუმენტი რომ კლიმატის ცვლილება და ჰაერის სისუფთავე და ფასები უკვე მოკლე ვადაში არ არის მნიშვნელოვანი არგუმენტი, მაგრამ წვავდება ჯანდაცვითი არგუმენტი თუ ინდიკატორი და აი ამ ყველაფრის ინტეგრაციით უნდა მოვახდინოთ შემდგომი პოპულარიზაცია თუ ლობირება განახლებადი ენერგეტიკის. ეს როგორც ლოკალურ, ასევე ასე ვთქვათ, საერთაშორისო დისკუსიებში, როდესაც საუბრობთ არაერთი გამოცდილი ექსპერტის მოსაზრება, რომ საჭირო გახდება იმ ტრადიციული ენერგეტიკის ლობის წინააღმდეგ დამატებითი არგუმენტების შემოტანა, რომელიც შეიძლება იყოს მაგალითად ის, რაც მე უკვე აღვნიშნე. ამ ორიოდე ინფორმაციას დავამატებ, ორიოდე არა, ერთს, რაც იმ პროექტების შესახებ, რაც მოკლედ ძალიან, იმიტომ რომ ძალიან გამძლდა ან ხო. ბატონო, შეიძლება არაფერი არ დავამატო. აი, დავამატე. მადლობა. ქსელთან მიუერთებელი სოფლების პროგრამა მიდის, უფრო სწორად მიდიოდა პანდემიამდე, ეხლა არ ვიცი როგორ იქნება, სადაც თითოეულ ოჯახს 500-მდე ოჯახია იდენტიფიცირებული და ყველა სისტემები უყვენება, უმონტაჟდება და ძალიან სამწუხაროა, რომ საქართველოში მომქმედი მზის სისტემების მომწოდებელი კომპანიებიდან არც ერთი არ მონაწილეობს ამ პროცესში და ეს არის პრობლემა ჩვენი შესყიდვების კანონმდებლობის, რომელიც ასევე მაშია, რომ IAP-ი საუკეთესოა არჩევანისთვის, თუმცა ეს ასე არ არის. ამ მიმართულებითაც გარკვეული მოსაზრებები არის გაზიარებული და ეკონომიკის სამინისტროს უკვე გარკვეული ცვლილებების შეტანა მოხდა უკვე განახლებადების კანონის შეთავაზებასთან ერთად და ენერგოეფექტურობის კანონების დამტკიცებასთან ერთადაც კიდევ ახალი ცვლილებების პაკეტი იქნება შეთავაზებული. გუშინდელ ბოდიშ წინაკვირის ინფორმაციით თვის ბოლომდე უკვე მესამე მოსმენით უნდა მიიღოს პარლამენტმა როგორც ჩენობებში ენერგოეფექტურობის, ასევე საერთო ენერგოეფექტურობის კანონები. მადლობა და ბოდიში თუ უფრო მეტი კითხვა იყო ჩემს გამოსვლაში ვიდრე პასუხი. სამწუხაროდ მე არ მაქვს დღეს პევრი პასუხები. მადლობა. დიდი მადლობა ბატონ გიორგი. პრინციპში ეს თქვენი მოხსენების მეორე ნაწილი საკმაოდ პესიმისტური იყო. თუმცა არ ვიცი, აი ესეთი კითხვები ჩდება, რომ იმ შემთხვევაში თუ კი კვაც ელექტროენერგიაზე მოხმარება მცირდება მთელ მსოფლიოში და თქვათ ქვეყნა არ ვიცი არიციან თქვათ რა მიმართულებით თუ შეიძლება სვლა მოუწიოთ მომავალში თქვათ მეორეს მხრივ ხედავთ საქართველოსში რომ რაღაცა ენერგო ობიექტების მშენებლობა კი არ ფერხდება ნელდება პირიქით რაღაცა დაჩქარდა თითქოს არ შეიძლება ჩემი პერსონალური დაკვირვება, მაგრამ ნუ აი ზუსტად ამ ერთი თვის განმავლობაში უამრავ ახალ ობიექტზე ვიგებთ ინფორმაციას, რომ სასწრაფოდ გჭირდება აშენება და თქვათ აი ესეც რა ლოგიკაში ჩდება, ხო არ ვიცი, ძალიან საინტერესო იქნება და არც მანანა და მე რა თქვათ შეგვიძლია დისკუსიაშიც გავშალოთ ეს. ანუ მანანა შემდეგ შეცადო ეს. კი ბატონო, მანანა გამოხსენებისთვის მივცეთ დრო და შემდეგ მე ძალიან მოკლედ შევეცდები.
პანდემიამდეც და პანდემიის მერეც მთავარი გამოწვევა, რაც აქვს საქართველოს ენერგეტიკულ სექტორს, ეს არის სისტემის სრული დაუგეგმაობა და ბალანსი, არა იმ თვალსაზრისით, რასაც ენერგეტიკულ ბალანსს ვეძახით, არამედ ბალანსი იმისა, რაზე ამახვილებთ ყურადღებას გადაწყვეტილებების მიღების დროს, ანუ ძირითადი აქცენტი ზოგადად მოდის ელექტროენერგეტიკაზე, მაშინ როდესაც ის, რასაც გიორგი მილაპარაკა, გათბობა, გაცება სისტემები, ენერგოეფექტურობა, კვლევები საერთოდ პრინციპში არ განიხილება და ეს არ არის ჩვენი განხილვის სფერო, ისევე როგორც არ არის განხილვის სფერო, ვთქვათ, როგორ შეიძლება, ვთქვათ, ტრანსპორტის სექტორში არსებული ნავთობის, ნუ ბენზინის ჩანაცვლება. Ეს ყველაფერი, კი, ტრანსპორტის სექტორია, მაგრამ ის დაკავშირებულია ენერგეტიკულ სექტორთან და ზოგადად ბმაში უნდა იყოს ეს განხილვა. აქ არის ყველაზე დიდი პრობლემა. გამომდინარე აქედან, როდესაც ჩვენ ენერგო ბალანს ქვეყნის, ანუ მოხმარებულ ელექტროენერგიას ვუყურებთ, აქ ჩვენ ხედავთ მთელ რიგ პრობლემებს. პრობლემები არის დივერსიფიკაციის თვალსაზრისით და დივერსიფიკაციის ყველაზე დიდი პრობლემა ჩვენ აქვს გაზის სექტორში და არა განახლებადების სექტორში, სადაც სადღაც 80% განახლებადების, ეს არის უკვე ჰიდროენერგეტიკა. Და ეს თავისთავად პრობლემური არის, არა იმიტომ, რომ ჰიდროენერგეტიკა და მე არ მიყვარს ზოგადად თქვა ჰიდროენერგეტიკა, თუმცა დავარქვა, თუმცა არამედ იმიტომ, რომ ეს ჰიდროენერგეტიკა ამ შემთხვევაში არის რამდენიმე პრობლემა აქვს. პირველი პრობლემა, ეს არის სეზონურობა და ამ სეზონურობის გადასაჭრელად მიღებული იყო გადაწყვეტილება, რომ უფრო მეტი ჰესი უნდა ავაშენოთ. თუმცა ეს და ასეთი ის არის, რომ რაც უფრო მეტი ჰესი გვექნება, ჩვენ გვექნება მეტი ენერგია, იმიტომ რომ ჩვენი ენერგო მოხმარება იზრდება. მაგრამ ჩვენი ენერგო მოხმარება თუ იზრდება, შესაბამისად იზრდება ჩვენი ენერგო მოხმარება ზამთარში და გამომდინარე აქედან ის ახალი ჰიდროელექტროსადგურები, რომლებიც შენდება იმ მოტივით, რომ თითქოს მათ იმპორტი ზამთარში უნდა ჩაგმინაცვლოს, ამ ტენდენციას პრინციპში ვერ ცვლის, იმიტომ რომ ეს ჰიდროენერგეტიკული ობიექტები არ შედება, ვთქვათ, ამაზონზე, რომელიც წლის განმავლობაში ერთნაირად მოედინება, ხო? ეს არის ისეთივე ქართული მდინარეები, რომლებსაც ახასიათებს წყალუხვობა ზაფხულში და წყლის ნაკლებობა ზამთარში. აი, ზუსტად ეს პრობლემა არის, რომელსაც ჩვენ არანაირად არ ვცდილობთ, რომ თვალი გავუსწოროთ და აი დივერსიფიცირება ამხრივ მოვახდინოთ. ანუ თუ ვლაპარაკობთ იმპორტის შანაცვლებაზე ელექტროენერგეტიკაში ზამთარში, რაც ესაა პრობლემა, იმიტომ რომ ზაფხულში აგ რამდენიმე დღის წინ გაცხადდა, რომ უკვე ყველა დაღურის წყალს, ამას შემთხვევაში უნდა ვილაპარაკოთ ქარზე და მზეზე, რომელსაც შეუძლია ეს იმპორტის დანაკლისი რაღაცნაირად შეგვიმცოს. თუმცა მსგავსი, ჩვენ ვხედავთ, რომ ისევე როგორც მზე, ასევე ქარი საკმაოდ დიდ პრობლემებს განიცდის და ამაზე, თქვა თორნიკემ და მარიამმა კარგად ილაპარაკეს. მეორე პრობლემა, რაც გვახასიათებს, ეს არის ფინანსური მოდელი. გიორგიმ აქ ძალიან კარგად ილაპარაკა, თქვა, ელექტროენერგიის ფაზზე, რომელიც დოლარში ვარდება და კონკურენციას, ანუ ეს კონკურენტული აღარ ხდება, ვთქვათ, იგივე განახლებადი ენერგიები და ხდება ამ დროულად ხდება ყველაფრის სუბსიდირება. თუმცა აქ არის ერთი მთავარი მომენტი, რომ როდესაც ჩვენ ვაპარაკოთ, რომ ელექტროენერგიის ფასი ეცემა, ქვეყანაში ამავდროულად ძალიან მაღალი გვაქვს ენერგოსიღარიბე. Da, ეს ძალიან გასათვალისწინებელი მომენტი არის დაგეგმვისას და აი აქ გვაქვს ესეთი ძალიან ცუდი პრეცედენტები, კი რა,
სუსტადად სისტემის პრობლემა არის ეს, რომ გადაწყვეტილები ფინანსური მოდელსა და ენერგეტიკის ენერგიის ფაქტიურ არსებობას შორის ეს გადაწყვეტილებები ერთმანეთს არის სრულად დაცილებული. ანუ თუ თქვა ხდება ეკონომიკის სამინისტროს მიერ გადაწყვეტილების მიღება რომელიმე ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობაზე მათთვის გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულების გაფორმებაზე, რაც ხათაშორის ძალიან მარტივად ხდება მზის და ქარის ენერგიებისგან განსხვავებით რატომღაც, ხო? ამ შემთხვევაში ეს გადაწყვეტილებები არასდროს არ არის შეთანხმებული პრინციპში ფინანსთა სამინისტროსთან და არ ჯდება იმ ფინანსურ სქემებში, რომლებიც ქვეყნის მაკროეკონომიკურ განვითარებაზე უნდა აპარაკობდეს, ხო? აი აქ არის ერთი მთავარი პრობლემა, ამიტომ არის, რომ იგივე სავალუტო ფონდი და მსოფლიო ბანკი უკვე დიდი ხანია ლაპარაკობენ იმაზე, რომ კერძო საჯარო ხელშეკრულებები სხვანაირად უნდა იყოს და გეგმილი და რომ მათ მაკროეკონომიკური ზემოქმედება არ უნდა კონდეს ქვეყნის განვითარებაზე ერთის მხრივ და მეორე მხრივ ენერგეტიკაზე, იმიტომ რომ ის ჰიდროელექტროსადგურები, რომლებზეც ეხლა გაიცა ნებართვა, ეს არის კონკრეტულად ნამახვანი და ონის კასკადი, ხო? მართალია ონზე გვითხრეს, რომ ეხლა თავიდან მიმდინარეობს ტარიფის მოლაპარაკებები, თუმცა ის ხელშეკრულებები, რაც თქვა 2019 წლის მდგომარეობით არსებობდა ორივე ჰიდროელექტროსადგურზე, აბსოლუტურად ხელშეუშლის ნებისმიერი ახალი ქარისა და ნებისმიერი ახალი მზის გენერაციის ობიექტების შესვლას და ამაზე ფინანსური თვალსაზრისით, იმიტომ რომ იმდენად გაიზრდება ტარიფი, ანუ ის ტარიფი, რომელსაც მოსახლეობა ერთვის, ანუ ზოგადად ელექტროენერგიის ტარიფი, რომელიც სახელმწიფომ უნდა დაასუბსიდიროს, რომ ეს იქნება საკმაოდ პრობლემატური. მე შეგახსენებთ უბრალოდ, რომ ასეთი ეს არ არის პირველი პრეცედენტები, ნენსკრას შემთხვევაში დათვლილია, რომ სადღაც 2022 წლიდან თუ ეს პროექტი განხორციელდა საბოლოოდ, მშპ-ს სადღაც 6% უნდა წავიდეს აინამის მარტო ნენსკრას ხარჯების დასაფარავად. ანუ თავიდან ბოლომდე ენერგეტიკა არის რაღაცა ძალიან უცნაურ სიტუაციაში ჩაყენებული და ამას ასე ცალ-ცალკე მიდგომები სამწუხაროდ ვერ უშველის. ანუ ისევ სისტემის მთლიან დაგეგმაზე და საკმაოდ ხანგრძლივადიან პროგრამაზე არის საჭირო ფიქრი. ერთი მომენტი, რაზე დავასრულებ, და როდესაც ჩვენ COVID-19-ზე ვლაპარაკობთ, აქ ძალიან კარგად გამოიკვეთა ერთი ტენდენცია, რომელსაც ბევრი ხაზი გაუსვით, ეს არის ის, რომ შემცირდა ენერგიის მოხმარება. თუმცა ამავდროულად გაიზარდა მოთხოვნა უკვე მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომი და ასე მუდმივი ელექტროენერგიის მიწოდებაზე. ეს არის როგორც ჯანდაცვის სექტორის ერთ-ერთი მთავარი გადარჩენის გზა, მოდით ასე ვთქვათ, ადამიანების გადარჩენის გზა, ასევე ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ ადამიანებისთვის, ვინც დარჩნენ სახლში, ვინც დარჩებიან სახლში, იმიტომ რომ ეკონომიკის სტრუქტურა ალბათ ისევ გარდაიქმნება, ისევ როგორც მოხდა 2010 წლის მერე. და საინტერესოა, რომ თვითონ ენერგო გაერთიანებაში თქვათ განიხილავენ ასეთ სამი ტიპის სამპასუხს COVID-ზე. ეს არის პირველი, ეს რომ ჯანდაცვის სექტორი უნდა სრულად მარაგდებოდეს. მეორე ეს არის, რომ ყველაზე ესეთი მოწყვლადი, ანუ ენერგოსიღარიბეს დაქვემდებარებული მოსახლეობა უნდა იყოს სრულად უზრუნველყოფილი მომხმარებლით. და მე უბრალოდ შეგახსენებთ, რომ ენერგოსიღარიბე ეს არ არის საქართველოს პრობლემა, ენერგოსიღარიბე ასევე მაღალია ისეთ ქვეყნებში, როგორც არის თუნდაც დიდი ბრიტანეთი თუ საფრანგეთი. ანუ ეს არის რეალური პრობლემა, რომელსაც თვალი უნდა გაუსწოროთ. და მესამე, რაზეც პრინციპში კვლავ დღის წესრიგში დგას და რაზეც ევროკომისია და სხვა პროგრესული პოლიტიკოსები კვლავ აწვევიან, არის რომ გაიზარდოს მდგრადი
energiის წარმოება, რომელიც იქნება უფრო მდგრად მოდელებზე დამოკლებული. Თუ ვთქვათ იგივე ევროკავშირში უკვე ლაპარაკია იმაზე, როგორ უნდა შეიცვალოს და როგორ უნდა ჩანაცვლდეს გაზი გათბობა ვენტილაციის გათბობის სისტემებში, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენთან საერთოდ ამ საკითხზე არც ლაპარაკობთ და ისევ ეს ენერგო უსაფრთხოებაზე ლაპარაკობთ, მარტო ჰიდროენერგეტიკაზე სამწუხაროდ ვლაპარაკობთ და ვლაპარაკობთ იმაზე, რომ აი ამითი რაღაცა იმპორტს იმას შევამცირებთ. თუმცა მაგალითისთვის მოგიყვანთ, რომ ის მაგალითად რაც თორნიკემ თქვა, ну მესმის რომ შეიძლება პრობლემატური არის, იმიტომ რომ ეს არ არის დიდი, მაგრამ ნეტო აღრიცხვის ფარგლებში არსებული ქსელის გაფართოება წესით ეს უნდა იყოს საქართველოს სახელმწიფოს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, რომელიც შეიძლება არ იყოს კომერციული ამ ეტაპზე, მაგრამ არც ერთი ენერგეტიკული მიმართულება თავიდან კომერციულად არ განვითარებულა. ამიტომ ეს უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს არის სწორედ ის ხელმისაწვდომი ენერგეტიკა, რომელიც ჩვენ გვჭირდება და ამისთვის თქვათ საბანკო პროდუქტებით შესაძლებელია რომ იყოს თუნდაც ამ ახალ პირობებში გამოყოფილი და არსებობს მთელი რიგი წინაპირობები, რომ ეს არ შეიცვლება. იგივე ვთქვათ IBRD შეფასებით მართალია გიორგი, რომ ვთქვათ -5.5%-ამდე არის წლევანდელი ვარდნა, მაგრამ მომავალი წლის სეზონზე ვთქვათ ის არსებული ეკონომიკების აღდგენა, რაც გქონდა, თუ გქონდა იმას თუ ეკონომიკა ერქვა, ანუ დაგვიანონსეს და გითხრეს, რომ ალბათ ძალიან მარტივად აღდგება. და გარდა ამისა, აქ არის საერთაშორისო დახმარების ძალიან დიდი შესაძლებლობები, რომელიც მომდის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფული მობილიზდა, ფული, რომელიც გამოიყო, და აი აქ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ საქართველო ამას დახდეს მომზადებული, თუმცა ძალიან ვერ წარმომიდგენია, ანუ აქ ისეთი შიდა დინებებია, მაგრამ იგივე ვთქვათ, ძალიან ბევრი საერთაშორისო პრიორიტეტებში ბევრი ფული გამოიყო ოფა ისეთ საკითხებზე, როგორც არის დიგიტალიზაცია, ენერგოეფექტურობა, რომელზეც ასევე ძალიან ცოტას ვლაპარაკობთ, და თქვათ ენერგოეფექტურობის ერთ-ერთი პირველი პროექტი დაიწყება ალბათ უკვე ამ მაის-ივნისში და ეს იქნება სწორედ ის გადაიარაღება შენობების ენერგოეფექტურობის გაზდა და გათბობა გაცების, რომელსაც IBRD დაფინანსებს. თუმცა საქართველოში პრობლემა არის მთავრობის მზაობა და მთავრობას ვერ წარმოუდგენია ამ მიმართულებებით რა უნდა იყოს გაკეთებული. მე ისე ვუბრუნდები იმას, რომ აქ არის ძალიან დიდი პრობლემები დაუგეგმავების მხრივ, რეფორმების გადავადებისა და არაკოორდინირებული ქმედებების მხრივ და აი მაგალითად ამ წუთში გარემოს დაცვის სამინისტრო ასრულებს ენდისისთვის კლიმატ ენერგეტიკის ნაწილის შემუშავებას და უმეტესობა ის პრობლემები და ის საკითხები, რაც უნდა აისახოს ენერგოგაერთიანების კლიმატის და ენერგეტიკის განვითარების მიმაში, საერთოდ არ არის ასახული. ესეთი სიტუაციაში მე არ ვიცი რამდენი ხანი გავძლებთ, ისე რომ მთლიანად ეს ენერგეტიკული სისტემა არ ჩამოგვექცევა თავზე. მეც ძალიან პესიმისტური ვარ თვალსაზრისით. თუმცა ვხედავ გამოსავლებს, მაგრამ არა ამ თავრობის ხელში სამწუხაროდ. დიდი მადლობა ყველა მომხსენებელს, რაც ხარგინდათ, თქვა სანამ კითხვებზე გადავალდა, რამდენიმე კითხვა შემოვიდა live stream-ის მეშვეობითაც, პატარა კომენტარები, თქვა ერთმანეთის მომხსენებებზე, ამის საშუალება ეხა გაქვთ თუ არის სურვილი, თუ არა და თქვა შეგვიძლია გადავიდეთ კითხვებზე და კითხვები.
კი ბატონო, ერთ-ერთი ესეთი კითხვა რა დაწილი ამ კითხვების მე მგონი ჩვენ დავფარეთ, მაგრამ ნუ ერთი კითხვა, რომელიც შემოვიდა და მოკლე, ძალიან მოკლე პასუხს ალბათ ვითხოვდი თქვენგან. როგორ ფიქრობთ, მზის და ქარის ელექტროსადგურების განვითარება უარყოფით გავლენას თუ არ ხომ არ მოახდენს აგროკულტურაზეო? ესე მე გვეკითხება Facebook Live-ის მაყურებელი. ხო, ვინაიდან თქვა ამ სასოფლო-სამეურნეო მიწების თქვენ კონკურენციას უწევს მათი ენერგეტიკული თვალსაზრისით ათვისება, რა ვიცი, აი თუ არის ან რაიმე კვლევა, ან რაღაცა განწყობების კვლევა, თქვათ ადგილობრივების მხრიდან, აი თუ მოქმედია თქვათ ამდაგვარი საქართველოში რა დამოკიდებულება ამ თემის მიმართ, რა ვიცი, თუ გინდათ რომელიმე სრულ პასუხოთ ამ მე შემიძლია უპასუხო მქონდა ჩვენ გვეხება ეს პირდაპირ გავცემას ქარზე ნაკლებად ქარს ნაკლებად შევეხები იმიტომ რომ ქარი ცოტა კიდე უფრო პრობლემურია იმიტომ რომ ხმაურიანია და ასე შემდეგ და ზოგადად მე რამდენად ვიცი ყოველ შემთხვევაში რაღაცა ძროხების მოწველაზე და რაღაცა ამ ფაქტორებზე ახდენს გავლენას ქარზე ეს ზუსტად ვერ გეტყვით არ ჩაღმავებულო, მაგრამ ვინაიდან ახლა მზის ენერგეტიკა შევეხება და ელექტროსადგურებს ვაყენებთ, ეგ ზოგადად პრობლემა არის. ანუ ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ მაქსიმალურად ნაკლები ისეთი მიწა გამოვიყენოთ მზის ელექტროსადგურისთვის, ანუ ნაკლებად განვათავსოთ მზის ელექტროსადგური მიწაზე, თუ ეს მიწა არის მითუმეტეს ძალიან კარგი სახნავს ათესი ან სხვა დანიშნულების. და უნდა ითქვას, რომ ჯერ იმდენი სახურავი გვაქვს გასათვისებელი საქართველოში, რომ გვაქვს უზარმაზარი პოტენციალი. რატო უნდა დავაყენოთ მიწაზე, როდესაც გვაქვს ამდენი სახურავი? მაგრამ ესე მარტივი არ არის, რომ სახურავებზე დააყენო. და მე ვახსენე ჩემი გამოსვლის პრეზენტაციის დროს, რომ ძალიან მოლოდინის რეჟიმში ვართ ვირტუალური ნეტვორკის სხვასთან დაკავშირებით, რაც გულისხმობს იმას, რომ შეიძლება მზის ელექტროსადგური კონდეს სადღაცა სხვა სახურავზე, იქ გამოიმუშავებდე ელექტროენერგიას და ჩათვლას იღებდე მაგალითად სოფელში, სადაც სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა გაქვს. ანუ იდეაში სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწაზე აღარ მოგიწიოს დაყენება, არამედ შეძლო სადღაცა სხვა სახურავზე დაყენება. ანუ ეს რეგულაციური გესმის ჩემი ხმა, მინდა რომ აი ხსენებაშიც ეს და ყველამ ეს ნეტვორკით სხვა ბერჯელ ახსენეთ, მაგრამ თქვა მაყურებლისთვის, რომლისთვისაც ეს ტერმინი უცხოა, იქნებ განმარტოთ რას გულისხმობთ, ანუ რას გულისხმობთ ეს ნეტვორკი სხვა, იმიტომ რომ ეს დღესდღეობით ეს არის მთავარი, ასე თქვა, წამახალისებელი ფაქტორი ხო ამ მზის ენერგეტიკის და ხო ან რაღაც ის რო არ დარჩეს გაურკვევლობა ნეტვორკი სხვა გულისხმობს შემდეგს, საზეპირო არის ეს, ანუ ზეპირად ვიცი უკვე იმდენჯერ, მაგრამ ანუ მეტო აღრიცხვა გულისხმობს იმას, რომ ნებისმიერ ფიზიკურ ან იურიდიულ პირს შეუძლია ჰქონდეს მიკროსიმძლავრის, ანუ 100 კილოვატამდე სიმძლავრის სადგური, ეს შეიძლება იყოს მზე, ქარი და ასე შემდეგ, ანუ ერთ სიტყვით ელექტროენერგიას აწარმოებდეს, შეუძლია მიუერთოს ქსელს და ეს თავისი გამომუშავებული ელექტროენერგია გაუშვას ქსელში. ქსელში გაშვება გულისხმობს იმას, რომ ან თვითონ მოიხმარს, თუ თვითონ არ მოიხმარს, გადის ქსელში, იქ აყენია, ყენდება ორმაგი აღრიცხვის რიცხველი, რომელიც ამ ქსელში გაცემულ ელექტროენერგიას აღრიცხავს და დადებით ბალანსში გისვამთ. შესაბამისად, საღამოთი იქნება მაგალითად ზამთარში, როდესაც არ გვაქვს საკმარისი ენერგია, ხომ თქვენ შეგიძლიათ, რომ ეს ქსელისთვის მიცემული შემოიტანოთ, ასე თქვა, დაიბრუნოთ და მოხდება ურთიერთჩათვლა, ანუ გაქვითვა. ანუ ესე მუშაობს. ანუ ნებისმიერი სადგური, მზის ელექტროსადგური, რომელიც არის ქსელზე მიერთებული, ამ პრინციპით არის ძირითად შემთხვევაში. და ეს სისტემა იმიტომ არის კარგი, რომ აკუმულატორების გამორიცხვა ხდება, ანუ აკუმულატორები აღარ ჭირდება ამას, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ აკუმულატორები საკმაოდ ძვირიღის და ეს დაგროვების საშუალება აქ ჭირდება, იმიტომ ფაქტიურად ქსელი არის ჩვენთვის უკვე დაგროვების საშუალება. იმიტომ რომ შესაძაც ქსელში გაუშვებთ, არც ერთი კილოვატი საათი, არც ერთი ვატი საათში არ გვეკარგება. ირიცხება ყველაფერი ძალიან ზუსტად. ხო, დაუბრუნდე იმ საკითხს, ანუ
დღეს ეს საკითხი არ დღეს ესე რომ ჩვენ ვიყენებთ რაღაც სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწებს, მაგრამ მომავალში აუცილებლად დადგება, მაგრამ მომავლამდე ხო გეუბნებით, ანუ გვაქვს სახურავები და ძალიან დიდი ისეთი პოტენციალი, რომელიც ვფიქრობ, რომ შეგვიძლია რომ ავითვისოთ. Da, am putut ai kidev etkhel vaxsenet ro virtualuri neto agritsvis shemogebas ekneba zalyan didi mnishvelob. Tumsa kidevs davamatebdi. Kho bodishes davamatebdi. Daniashi viqavi me 25 megavati simzlavri sadguli davatvariele da es sadguli iqo shemosazguli da tskhrebis ფერმა იყო იქ მოშენებული ასე თქვა და ცხვრები იყვნენ გაშვებული ამ იმაში ეს ბალახი იყო გაზრდილი და ცხვრები ამ ბალახს მიირთმევდნენ ასე თქვა შესაბამისად ანუ ამ კუთხით მიწა არ ფუჭდებოდა ანუ მაინც ჰქონდა მას სხვანაირი დანიშნულება ანუ ბალახს ზრდიდნენ ცხვრებისთვის მადლობა მანა კომენტარის გაკეთებისთვის. Я вам матеп харсец და მზეზეც, იმიტომ რომ ჩვენ რა საკვირველი ავტომატურად ზედა ხარი არ უნდა განвихილოთ როგორც მწვანე ენერგეტიკა, ანუ ავტომატურად არაფერი არ შეიძლება იყოს მწვანე. ზუსტად იგივე პრობლემა არის, რაც ვქოთ ჰესებს დაემართება მაშინ. რა საკვირველია ხარსაც მზესაც გარკვეული ტიპის ზეგავლენა ბიომრავალფეროვნებაზე და სოციალურ ზემოქმედება აქვს მოსახლეობაზე. სწორედ ამიტომ არის საჭირო, რომ გარემოზე ზემოქმედების შეფასების პროექტებში ეს საკითხები კარგად იყოს შესწავლილი და ადგილები, თქვა, სად უნდა განთავსდეს მზის ენერგია, თუ არ ვლაპარაკობთ რა საკურველია უკვე ურბანულ დასახლებებზე, ან სახურავებზე, იქ სადაც უნდა განთავსდეს ეს არეალები არ უნდა იყოს ისეთი, რომელიც დამატებით პრობლემებს მოიტანს. მაგალითისთვის გეტყვით, რომ ერთ-ერთი ქარის სადგური საქართველოში, რომელიც ამჟამად დაგეგმილია, იფიქრეს და დაცულ ტერიტორიაში ჩადგეს. რა აპირებენ, რომ აშენ. რა საკურველი ამას ექნება დიდი ზემოქმედება, როგორც ადგილობრივ ბიომრავალფეროვნებაზე და გადამფრენ ფრინველებზე, იმიტომ რომ გადამფრენი ფრინველების ტრასაზეა რატომღაც განთავსებული, მაგრამ ასევე ზემოქმედება ექნება გარკვეული ტიპის აგრობიომრავალფეროვნებაზე. მართალია საქართველოში მსგავსი კვლევები არ ტარდება, მაგრამ არის მთელი რიგი კვლევები უცხოში, სადაც ლაპარაკია იმაზე, რომ თქვათ იგივე ფრინველების რაოდენობის შემცირება მნიშვნელოვნად ზრდის წერების რაოდენობას, რომლებიც ანადგურებენ მოსკოვს. ამიტომ არის საჭირო, რომ უხეში ჩარევები გარემოში რაც შეიძლება შეზღუდული იყოს. მართალია ჩვენ ბევრი რამე ჯერ კიდევ არ ვიცით სამწუხაროდ, მაგრამ რაც უფრო მეტად დავიზღვებთ თავს პრევენციის თვალსაზრისით და უფრო ისე შევეცდებით, რომ სხვადასხვა პრაქტიკები და ცოდნები გამოვიყენოთ, ყოველი კონკრეტული გადაწყვეტილების მიღებისას, ხო, ნაკლებ შეცდომებს დაუშვებთ და სარგებელი ნამდვილად უფრო მეტი გვექნება. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ვერ ავცდით, ასე ვთქვათ, ამ ჰიდროენერგეტიკის თემას, რამდენიმე კომენტარი ამ საკითხზეც შემოვიდა და ნუ დისკუსია არის რამდენად თქვათ ამის გარეშე ქვეყანა გადარჩება, ვერ გადარჩება და ასე შემდეგ. თქვენთვის ნაცნობია ეს თემები და ძალიან მასში სიღრმეებში არ წავალ, თუმცა აქ თან მგონია რომ უკვე ეს ბოლო კითხვა იქნება და დასასრულისკენ ავიდეთ. მინდა კითხოთ ან მოკლე პატარა პროგნოზი გთხოვო თვითონ თქვენგანს, თქვენი პერსპექტივიდან რა უნდა იყოს მოკლე და ვთქვათ გრძელვადიანი სამოქმედო გეგმა ენერგეტიკის სექტორისთვის საქართველოში. იქნებ რაღაცა მოკლედ ამაზე ბატონგია თქვენგან დავიწყოთ თუ არ ხართ წინააღმდეგ. მადლობა. მე ვფიქრობ, მანანამაც გაუსვა ხაზი და მე ვთქვი, რომ სითბოთი უზრუნველყოფა უნდა იყოს პირველი რიგი სამოცანა და ის პრობლემები, რომელიც საწვავით მომარაგებაში არის საქართველოში, მისი ოპტიმიზაცია, ადგილობრივი რესურსების მაქსიმალური გამოყენება
და დივერსიფიცირება წიაღისეული რესურსების, რომელიც მოიწოდება ამ პრიორიტეტების ამ პრიორიტეტებში ამ საკითხის ჩასმისას. Ასევე ვითვალისწინებ, რომ COVID-ის სიტუაციის გამო იმპორტირებული რესურსების ფასები შესაბამისად უფრო ძვირდება და მაქსიმალური ოპტიმიზაცია და მათ შორის ცვადი განახლებადი რესურსების გამოყენება იქნებოდა პრიორიტეტი, რაც აკვირველია ენერგოეფექტურობასთან ერთად, შენობების ენერგოეფექტურობასთან ერთად, იმ შენობებში მაინც, რომელიც ახლა შენდება, ან ახლა გადის კაპიტალურ რეაბილიტაციას. ეს ჩემი აზრით იქნებოდა ყველაზე მთავარი პრიორიტეტები და ბოდიში თუ განახლებადების წილი დავჩრდილე, მაგრამ სახურავზე და სისტემების გამოყენება, რაც აკვირველია, იოლი ტექნიკურად და პროცესუალურადაც ყველაზე იოლია. მადლობა. მანანა, შენ ხვარი წოდე ერთ ორი სიტყვით. Ну, ნორმალურ ქვეყანაში, თქვა, სტრაფ პასუხებში, მაგალითად, შევეცდებოდი, რომ გავჩერებულიყავი და სტრაფ პასუხები არ გამეკეთებინოთ, რომ არა გვაქვს ჩვენ ისეთი სიტუაცია ამ წუთში ენერგეტიკულ სექტორში, რომ სტრაფი პასუხები პრობლემა იყოს. Რა შეეხება ხანგრძლივადიან დაგეგმას, ამ შემთხვევაში მე მექნებოდა სამი მიმართულება პრიორიტეტში. Პირველი პრიორიტეტი ეს იქნებოდა ენერგოეფექტურობა და ამაზე სერიოზული ინვესტირება ამ სექტორში. მეორე პრიორიტეტი ეს მექნებოდა გაზის და გათბობა ვენტილაციის სისტემების მდგრად რელსებზე გადაყვანა. Მაგალითად, ჩვენ კი ვერ წარმოგვიდგენია, მაგრამ მთელი რიგი მუნიციპალიტეტები ევროკავშირში უკვე ცდილობენ, რომ საერთოდ ამოიღონ გაზი მოხმარებიდან გათბობისთვისაც და გადავიდნენ სხვა ტიპის ენერგო უზრუნველყოფაზე. Და მესამე ეს იქნებოდა განახლებადი ენერგიების ხელშეწყობა, აქ ლაპარაკი მაგ მზეზე და ქარზე. Პირველი იმისთვის, როგორც ადრე ვთქვი, ეს უნდა იყოს მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ მოსახლეობა იყოს სრულად უზრუნველყოფილი, ის რაც ვთქვათ გერმანიაში ხდება, რაღაც დაახლოებით ისეთი პროგრამა. და მეორე ეს ქარი, რომ ზამთრის იმპორტი ჩავანაცვლოთ. Ну, მე შემ ასეთივე ერთ-ერთი ხანგრძლივადი არის პრიორიტეტია ჩემთვის არსებული ჰიდროელექტროსადგურების რეაბილიტაცია. Ну, აი ამ მაგრამ ეს უკვე მართლა ხანგრძლივადიანი დაგეგმვის საქმეა, რომელიც ალბათ 20 წელს წინ უნდა გავაკეთებინა, მაგრამ მართ ერთხელ არ გავაკეთეთ. დიდი მადლობა. პრინციპში ეს დაგეგმვის, ხედვის და სტრატეგიის თემა არაერთხელ იქნა დღეს ნახსენები. ერთი კითხვა, რომელსაც არ მინდა რომ გვერდი აუაროთ, იმიტომ რომ ჩემი დაკვირვებით ეს არის ასევე ძირითადი უკმაყოფილების თუ დისკუსიის საგანი. Facebook-ის ერთ-ერთი მომხმარებელი გვეკითხება მოსახლეობის ჩართულობის რა ფორმატები, ვთქვათ, არის დღეს ხელმისაწვდომი და ვთქვათ, თუ ჯერ ცნობიერების სამაღლებაზე უნდა ვიმუშაოთ და შემდეგ ვთქვათ, მოვიფიქროთ ფორმატები მოსახლეობასთან სასაუბროთო. თქვენ ვინაიდან აკვირდებით, ასე ვთქვათ, აი როგორც პოლიტიკის თუ ასე პოლისი დონეზე ვთქვათ ახალი რეკომენდაციების შემუშავებას, პოლიტიკის დოკუმენტების შემუშავებას, ასევე ცალკეული ენერგოობიექტების მშენებლობების და ვთქვათ ამაზე გადაწყვეტილების მიღების პროცესს. მაინტერესებს აი თქვენი შეფასება, როგორია სწორედ სადარი და როგორია მოსახლეობის ჩართულობა ვთქვათ ამ პროცესებში. Вот, Мариам, შეიძლება შენც, თქვა, შენი რესპონდენტებისგან ხო არ თქვა, ქონდა ამასთან შენს რესპონდენტებთან საუბარი კვლევის განმავლობაში. შეგიძლია შენ? კი, აი, ძირითადად იმას ვიტყოდი, რომ მოსახლეობის კუთხით იკვეთება ის, რომ
ნეტვარკის სისტემის შესაძლებლობა, რომელიც ახსენით უკვე, რომ ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებლობა იმისთვის, რომ თქვათ, თვითონ ინდივიდუალურმა ადამიანებმა დაიყენონ თავიანთ სახურავზე და გამოიმუშაონ ის ელექტროენერგია, რაც თვითონ ჭირდებათ, რაც მნიშვნელოვანია სხვათაშორის იმისთვის, რომ ეს ხელს შეუწყობს ენერგოეფექტიანობას იმ მხრივ, რომ არ მოხდება ქსელში გენერირებული ენერგიის დახარჯვა და ადგილზევე მოიხმარება ის ენერგია, რასაც თავიანთი პანელი გამოიმუშავებს. აი ამ ნეტვარკრიცხვის სისტემის შესახებ ძალიან დაბალია ცნობადობა მოსახლეობაში და თვითონ ერთ-ერთი რესპონდენტი მეუბნეოდა მაგალითად, ვისაც თვითონ უყენია სადგური, რომ ან ძირითადად ისმის, რომ ძვირია ეს პანელები, ნუ თორნიკემ კი თქვა, რომ ამ კოვიდის ფარგლებში შეიცვალა ტარიფები, თუმცა მნიშვნელოვანია ის, რომ ერთ-ერთმა მითხრა, რომ აი ორ წელში შეიძლება იმ ინვესტიციის ამოღება, რასაც მზის პანელებში ჩადებ, თუ ყავს ელექტრომობილი, იმიტომ რომ საწვავში მაგალითად აღარ გიწახდა. და ნუ აი ვფიქრობ, რომ ამ კუთხით მუშაობა არის საჭირო, აღრიცხვის სისტემის პოპულარიზაცია გაიზარდოს და მოხდეს და ამაზე ნუ პირველ რიგში სახელმწიფო უნდა იყოს დაინტერესებული, თვითონ თქვათ ენერგოკომპანიები, რადგან თავიანთ ინტერესს შეთ რაღაცა ჭარბი არ გახდეს ეს მოხმარება, გასაგებია, მაგრამ სახელმწიფოსთვის ეს უნდა იყოს მნიშვნელოვანი პრიორიტეტი, რომ აი ამით მაინც დაიწყოს და მე სხვა სადგურებზე, ну ამაზეც ვთქვით, რომ უკვე მნიშვნელოვანია მუშაობა, თუმცა ისინი უნდა მოხდეს ჯანსაღად და გეზეშეების თუ სწორი გაცვლების საფუძველზე. შეიძლება მეც დავამატო? კი ბატონო. თქვენს კითხვაში, უბრალოდ კითხვაში იყო ცნობიერების ამაღლება თუ ჩართულობა, თუ პირველი, თუ ჯერ პირველი, თუ ჯერ მეორე. ცნობიერების ამაღლება აუცილებლად, ჩართულობაც აუცილებლად, ცნობიერების გარეშე ჩართულობა იქნება ისეთი, ეხლა კოვიდის დროს ყველა ვირუსოლოგი რო გავხდით და რომელი სტრატეგია მკურნალობის კარგი იყო და რომელი ცუდი, მაგაზე რომ მსჯელობდი. ცნობიერების ამაღლება ეს არის უწყვეტი, ანუ ადამიანების ცოდნის, ადამიანებში ცოდნის გაზრდა, ეს უწყვეტი პროცესია, როგორც ინდივიდში, ისევე საერთოდ მოსახლეობაში და რასაკვირველია აუცილებლად ჩართულობა. წინააღმდეგ შემთხვევაში იქნება და ეს ეხება როგორც დიდ ენერგეტიკას, ისე განახლებად ენერგეტიკას, ისე ენერგოეფექტურობას და საერთოდ ცხოვრების წესი უნდა იყოს ცოდნისა და ცნობიერების ამაღლება. კარგი, რაც მე მგონი, რომ ამით დავასრულოთ. ძალიან თორნიკე, შენ თუ გინდა საბოლოო შემაჯამებელი კომენტარის გაკეთება, ვთქვათ, ეხა გაქვს ამის შესაძლებლობა. ცნობიერებას მინდა რომ გამოეხმაო, რომ ანუ მე მინდა რომ და ჩვენც ამას ვცდილობთ, რომ თითოეულმა მოქალაქემ გაიაზროს, რომ ენერგო დამოუკიდებლობა ქვეყნის ეხება თითოეულ ჩვენთაგანს. და ეს არ არის რაღაცა აბსტრაქტული თემა, სადღაცას, რომ ვიღაცა უნდა აწარმოებდეს ელექტროენერგიას, რაღაცა ეს ბაყბაყდევის და ხო ისი წყლის ამბავი როა ის, ანუ ვიღაცა აწარმოებს და წყალს გაწვდის და ხე რაღაცა ერთ მომენტში შეიძლება გაგითიშოს და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ უნდა გავითავისოთ ის, რომ ჩვენ თვითონ შეგვიძლია ინდივიდუალურად შევიტანოთ ჩვენი წვლილი ენერგო დამოუკიდებლობაში, ანუ თითოეულმა ჩვენთაგანმა და ამ კუთხით უნდა ვიფიქროთ. აქ მარტო არ არის, ასე ვთქვათ, მწვანე მიმართულება, რომ კი ეკოლოგიაზე ზრუნვა ძალიან კარგი არის, მაგრამ ამასთანავე არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ძალიან დიდ თანხას ვიხდით ენერგომატარებლებში. სხვებს ვხდით, სხვა ქვეყანას ვხდით რა და სხვა ქვეყანას ვამდიდრებთ და კი შეიძლება გრძელვადი ამ პერსპექტივაში რაღაც ეს ფულის ამოღება ვიკამათოთ, ეხა ვის როგორ უღის ეკონომიკურად, რა ვიცი, 6 წელს ამოიღებს თუ 7 წელსაც ამოიღებს ამ თანხას რა. მაგრამ თუ არ ჩადებ თანხას, ისედაც ეს თანხა დაკარგულია რა, იმიტომ რომ მაშინ მოგიწევს სხვა ენერგომატარებლებში გადახდა. არც ერთი ენერგომატარებელი არც გაზი, არც ნავთობი ჩვენი არ არის რა. ეს უნდა გავითავისოთ და უნდა ვიცოდეთ, რომ ქვეყანამ უნდა გქონდეს სტრატეგია, საიტკენ მივდივარ. მე ერთი რაღაც მინდა საინტერესო თქვა, ძალიან დაკვირვებით უყურებ, გერმანიაში ხა მუშაობენ წყალბადის ეროვნულ სტრატეგიაზე. და ეს გერმანიამ თუ მიიღო წყალბადის ეროვნული სტრატეგია, ანუ ფაქტიურად ამით იტყვის, რომ წყალბადი იქნება ჩემი მომავალი, ანუ გერმანიის მომავალი ენერგეტიკული ძირითადი წყარო. ანუ რაზეც მთლიანად ფაქტიურად თავის ეკონომიკას და თავის არსებობას დააფუძნებს რა. ანუ მე ვისურვებდი ჩვენ ქვეყანაში, რომ ჩვენც გქონდეს ასეთი გათვლა სტრატეგიული, საიტკენ მივდივართ, რა გვინდა,
რომ 10 წელიწადში ვიცოდეთ, რომ აი სად ვიდგებით რა. ამ კუთხით, ანუ აი ეს მინდა რომ ყველა მოქალაქე მიფიქროს. ძალიან ბევრი გვაქვს საფიქრალი, მაგრამ ეს აი ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან დიდი მადლობა, რა ვიცი, მე მგონი რომ აი ეს თავარი კითხვა, რა გვინდა საიტკენ მივდივარ, რა არის ჩვენი განვითარების, ასე ვთქვათ, ხედვა, მათ შორის ეკონომიკური განვითარების ხედვაც, ვთქვათ, ალბათ აი ამ რაღაცა უფრო მასშტაბური კითხვების გარეშე ძალიან ძნელი იქნება, ვთქვათ, რაღაცა ესეთ კონკრეტულ სექტორის განვითარებაზეც ლაპარაკი, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან დიდი კავშირია ამ საკითხებს შორის. ძალიან დიდი მადლობა ყველა მოხსენებლებს, რომლებიც თქვა დღეს ამ დისკუსიაში მონაწილეობდნენ. გულწრფელად რომ გითხრათ, ჩემთვის ძალიან რთული იყო ეს შეხვედრა და არ ვიცი თქვა რა გამოვიდა, მაგრამ იმედია თქვა მსმენელიც და მაყურებელიც მოგვიტევებს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მართლა ეს ვთქვათ პირველი გამოცდილება იყო ჩემთვის ესეთი შეხვედრის ორგანიზებაც და შემდეგ გაწყოლაც. დიდი მადლობა ყველას. აქ დავასრულე.